მოგესალმებით ძვირფასებო, მოგესალმები ყველა ჩემს დას ძმას ქრისტეში, ყველა ეკლესიის წევრს, მოახლოებულს, ახალმოსულს, ყველა ვინც რწმენაში მტკიცედ დგას და ვინცაც აქვს კიდევ თავის თავში ჯერ კიდევ ეჭვები გასაძლიერებელია მისი რწმენამ, ვინც გვიყურებთ და ვინც ასე გვეურთიერთობებით თუ ჩვენც ურთიერთობთ ერთმანეთთან, ყველას მოგესალმებით და გლოცავთ უფლის სახელით, გაკურთხებთ მადლობა ღმერთს, რომ ეს შესაძლებლობა მაინც არსებობს, რომ ჩვენ შეგვეძლოს ამ ფორმით ურთიერთობა მიმართვა ერთმანეთის მიმართ და ვიპოვოთ ნუგეში ღმერთში, ვიპოვოთ ნუგეში უფლის სიტყვაში, აღთქმებში და შეგვეძლოს გავაგრძელოთ, ვიპოვოთ ძალები, ვიპოვოთ რწმენა, იმედი და გავაგრძელოთ ჩვენი დარჩენილი ხორცში ცხოვრების დღეები და წლები, რომ ვიაროთ და ვიღვაწოთ უფლისნებით, უფლის გზაზე, უფლისაკენ და ისე უფალთან დავბინავდეთ ყველანი. დღეს ყველასთვის კარგად გასაგები და მიზეზი დღევანდელი ჩემი საუბრის თემის თუ რა საკითხებზეც უნდა ვისაუბრო, ყველა მიცის ჩვენს ირგვლივ მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით, რაც მოხდა ეკლესიაში, მოხდა ჩვენი ძმის, ჩემი ქვისლის თავზე. ის გარდაიცვალა, რამოდენიმე დღის წინ ჰქონდა დაბადების დღე, 53 წლის ასაკში, ძილში. ეძინა და როგორც ჩანს ვერც კი გაიგო, ისე გარდაიცვალა და წავიდა და წაიყვანა უფალმა. უამრავი შეკითხვა არსებობს, რატომ, რის გამო, მიზეზი, ხალხი ეძებს პასუხებს, არის შეკითხვები, რომლის პასუხი მარტო ღმერთს აქვს და მარადისობაში იქნება პასუხგაცემული. ჩვენთვის ამ დედამიწაზე, არა მარტო ამ შემთხვევასთან დაკავშირებით, ყველას მინდა გითხრათ, რომ უამრავი შეკითხვები რჩება და ჩვენ ღმერთი გვაკვირდება, რომ იქნება თუ არა ეჭვი შეტანილი ჩვენს მიერ ღმერთში. თუ რატომ დაუშვა ღმერთმა, სად იყო ღმერთი, ბევრი ისეთ შეკითხვებს სვავს, თუ მაშინ ღმერთი არსებობს, ღმერთი რატო არ ჩაერია, როცა მას ასეთი მდგომარეობა შეემთხვა და ასეთი სიტუაცია გარდაცვალების წინ დადგა. ჩვენ როგორც ხედავთ და გარეგნული დაკვირვებით ვნახეთ, მან ვერც კი გაიგო, განძრეული არ არის საწოლში, როგორც ჩანს შუადღით მიიძინა და მიიფარა ადიელა და ასე ოდენავი შეშმუშნვაც არ ეტყობა მის საწოლში ყოფნას, ისეთი წოლით როგორც იწვა და წავიდა ასე, რომ ელემენტარული მას არ ჰქონდა დაძაბული ბრძოლა, როგორც ამბობენ, სულს ებრძვის თუ სული იბრძვის სხეულში, რომ სანამ გავიდოდეს, ასეთი მსგავსი მის საწოლში მდგომარეობას არ ეტყობოდა, გარეგნული ვიზუალური თვალით რომ შევხედეთ, მაგრამ ექსპერტიზა იტყვის ყველაფერს. 45 სამუშაო დღე და ექსპერტიზა იტყვის თუ რამ და როგორ გამოიწვია გარდაცვალება. გარდაცვალების მიზეზი ვიცი, რომ ბევრს აინტერესებს და რაღაც და იქნება ალბათ ამის პასუხიც ფიზიკურად, ბიოლოგიურად რა მოხდა, მაგრამ მოდით დღეს მინდა ყველასთვის, ვინც ჩვენ გვანუგეშებდა, ჩვენ ვინც ვანუგეშებთ საკუთარ თავს და ვინ უგეშებთ საკუთარ თავს, ვიცოდეთ რაზე ვდგავართ. ხომ არ არის ჩვენი ნუგეში და რწმენა ჰაერიდან მოტანილი ფუჭი, უიმედო უაზრო, თუ ეს მართლა ემყარება ჭეშმარიტებას, ემყარება იმ ღვთის აღთქმებს, რომელსაც ის გვირდება და ჩვენი ნუგეში და რწმენა ღმერთში არის გამყარებული. ამიტომ დღევანდელი ჩემი საუბრის თემა ესეთი მსახურებები არსებობს გულიდან გულამდე. როცა ხშირად გინდა რომ ადამიანს გული გადაუშალო და გინდა უთხრა რაღაცა, რატომ ხარ ასე, რატომ ხარ ისე, ზოგჯერ ადამიანები არ უშლიან გულს ერთმანეთს, იმიტომ რომ ვერ უგებენ სხვები, ვინც მოსმენები არიან და
ჩვენ გვიჭირს ეს გაგება ყველას უჭირს ეს სრულყოფილი მარტო ღმერთია, ვისაც შეუძლია გაუგოს ყველაფერი, მაგრამ დღეს მე მინდა ვილაპარაკო იმის თაობაზე, თუ რა გვამშვიდებს ჩვენ, რა გვაიმედებს, რა გვანუგეშებს და რატომ. დღევანდელი ჩემი საუბრის თემა ყველა მორწმუნისათვის, ყველა ქრისტიანისათვის, ყველა უფალზე დაიმედებულთათვის არის, ჩვენ ვიცოდეთ, რომ გარდაცვალება ქართველებმა ეს სიტყვა ნიშნულობით აირჩიეს, რომ ეს არის სახის შეცვლა ერთი ყოფიერებიდან და მდგომარეობიდან მეორეში გადასვლის. ანუ ადამიანი გარდაიცვალა, გარდავიდა ამ მდგომარეობიდან იმ მდგომარეობაში და თუ რა მდგომარეობაზეა ლაპარაკი, რა იგულისხმება ამაში და როგორ ხდება ეს, ჩვენ ხშირად გვისაუბრია სხვადასხვა დროს, სხვადასხვა ფორმით ეკლესიაში და გვილაპარაკია ამის თაობაზე ბევრი და გვინუგეშებია და ბევრი ადამიანსაც გვითხოვს, ჩვენ არ შეიძლება გარემოებების მიხედვით ვაზროვნებდეთ, სიტუაციები გვაძლევდნენ მარტო წყაროს აზროვნებისას. ჩვენი აზროვნების წყარო არ გამოდის თვალით დანახულით, ყურით მოსმენილი, გარემოებით ნაკარნახევი, რას გძნობთ და როგორ. ჩვენ ბიბლია გვეუბნება, რომ ჩვენ უნდა ვიაზროვნოთ ღმერთის სიტყვის ხედვის თანახმად. როგორც ღმერთის სიტყვა გვიყალიბებს წარმოდგენას, ხედვას, სხვადასხვა საკითხებზე. როგორი არის ჩვენი დედამიწაზე შემოსვლა, ხორცში ცხოვრების დღეები, გარდაცვალება, აღდგომა, განკითხვა, საზღაური, მარადიული სამყოფელი. ეს ყველაფერი ჩვენთვის ძალზედ მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ არეულად კი არ ვაყალიბებდეთ საკუთარ წარმოდგენებს და ხედვებს. ჩვენ უნდა გქონდეს ეს ხედვა ჩამოყალიბებული მკაცრად ღმერთის სიტყვის სინათლეზე და ისე როგორც ღმერთის სიტყვა გვეუბნება, რომ ამ საკითხს შევხედოთ ასე. ქრისტიანები ქრისტეს უფლობის და მართლობის ქვეშ არიან და ისინი და ყველა ჩვენგანი, ვინც ვირჩევთ ამას, არ ვაძლევთ თავს საშუალებას, რომ ეშმაკმა დაბღაჯნოს, აურიოს ჩვენი წარმოსახვები ამ საკითხებთან დაკავშირებით განსაკუთრებულად, რადგან ჩვენ მყარად, მტკიცეთ, შეურყევლად უნდა გქონდეს ეს წარმოდგენა და ეს ხედვა თუ რა როგორ რანაირად და რის გამო არის. მოდით ჯერ სანამ მე წავიკითხავ რამოდენიმე ადგილას მინდა ეფესელთა წერილში დავინახოთ, თუ ვინა ვართ ჩვენ, საიდან მოვდივართ, როგორ მოვდივართ და როგორ შემოვდივართ აი ამ ქვეყანაზე, რას გვეუბნება წმინდა წერილი და ბიბლია. შემდეგ რა არის ჩვენი ხორცში ცხოვრების დღეების მიზანი, გეგმა, აზრი და შემდეგ როცა გარდავიცვლებით და ვტოვებთ სხეულს, ამით რა ხდება, უამრავი ადამიანი ცრუ ხედვებს და აზრებს იყალიბებს, თავის წარმოდგენებს ყვება, მაგრამ ჩვენ არ გვაქვს არც უფლება და არც საკუთარი შეხედულებებით სიარულის ნება. რაკი ქრისტე ავირჩიეთ უფლად, მწყემსად, ღმერთად, ის არის ჩვენი ღმერთი, ჩვენი უფალი, ჩვენი მწყემსი და ამიტომ ჩვენ მასზე ვსწორდებით და მისი სწავლება არის ჭეშმარიტი და ჩვენც გვინდა რომ რწმენა ჩვენი იყოს ამ ყველაფერს გამყარებული. მინდა დღეს პირველივე ხედვა, სადაც ადამიანმა საკუთარი თავი შეიძლება რომ დაინახოს, ყველაზე უფრო შორს თუ სად შეიძლება მე ჩემი თავი დავინახო პირველად. ზოგი დედის მუცელში სურათებს ათვარელებს, აი დედა ჩემი ფეხმძიმეთ რო იყო, მე მუცელში ვიჯექია, ეს სურათებია გადაღებული და ასე შემდეგ, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია უფრო იქით დავინახოთ ჩვენი თავები, სანამ დედის მუცელში ჩავისახებოდით და იქ ჩვენი სხეულის ხორცშესხმა მოხდებოდა, ღმერთი გვიცნობდა მარადისობიდან, ღმერთმა არა მარტო გაგვიცნო და არა მარტო ის ხედავდა, მან რჩეულებაც გააკეთა ჩვენი და ამოგვირჩია წერია საუკუნო დროთა უწინ. თუ სად ვიყავით, თუ როგორ მოვედით, თუ რა უნდა ვაკეთოთ, თუ სად უნდა წავიდეთ, ამ ყველაფერს მინდა წერილი დაწვრილებით გვასწავლის და გველაპარაკება და ძალიან კარგი იქნება, რომ ჩვენ თანმიმდევრულად მივყვეთ წერილებს, ვისწავლოთ და სხვა დროს ყოველთვის ნუგეშსა და რწმენაში ვიყვეთ, რაც არ უნდა დატრიალდეს ქვეყანაზე, როგორც არ უნდა იყოს,
რაც არ უნდა მოხდეს, ყველა პიროვნებას უნდა კონდეს ღვთის სიტყვაზე გასწორებული ხედვა, რომელიც მომავალში ადამიანს სიმშვიდეს და რწმენის სიმტკიცეს მისცემს. ეფესელთა წერილში პირველ თავში ჩვენ ვკითხულობთ მესამე მუხლიდან. მოციქული პავლე ამბობს, კურთხეულია ჩვენი უფლისესო ქრისტეს ღმერთი და მამა, რომელმაც გვაკურთხა ქრისტეში ყველანაირი სულიერი კურთხევით ზეცაში. ჩვენ ჯერ მიწაზეც არ ვიყავით დაბადებულები, მოსულები, როცა ღმერთმა უკვე გვაკურთხა ზეცაში. სანამ დავიბადებოდით, სანამ დედის მუცელში ჩავისახებოდით, ჩვენ უკვე გვაკურთხა ზეცაში. მეოთხე მუხლიდან აგრძელოს მოციქული პავლე, როგორც ამოგვარჩია ჩვენ მასში ქვეყნიერების შექმნის წინ, რათა წმინდანები და უბიწონი ვიყოთ მის წინაშე სიყვარულით. ქვეყნიერება ჯერ არ იყო შექმნილი, პლანეტები, გალაქტიკები, სამყარო, დედამიწაზე აღარ არის ლაპარაკი, დედამიწა კიდევ უფრო მოგვიანებით შეიქმნა და ჩვენ სანამ შეიქმნებოდა რაიმე, ჩვენ უკვე ამოგვარჩია ღმერთმა და რჩეულობა განსაზღვრა ჩვენზე. სანამ ვიმეორებ კიდევ, სანამ ჩვენ დედის მუცელში ხორცში შევისხავდით. ჩვენი პიროვნებები უკვე მარადისობაში ჩანს, რომ კურთხევა აქვს ღმერთისგან მიღებული, მარადისობა განსაზღვრავს რჩეულებას და ამოგვარჩიაო ღმერთმა მასში ქვეყნიერების შექმნის წინ. უკვე რჩეულება განსაზღვრა ღმერთმა, უკვე თავისი მისია და თავისი გეგმები განსაზღვრა ამ რჩეულ ადამიანებზე. წინასწარ განსაზღვრა და წინასწარ განჭვრიტა ღმერთმა ჩვენი შვილება იესო ქრისტეს მეშვეობით თავისი ნების სათნოებისამებრ. თავისი მადლის, ანუ თავისი სიკეთის დიდების საკებრად, რომელიც მოგმადლა ჩვენ საყვარელში, რომლის მიერ გვაქვს გამოსყიდვა მისი სისხლით, ცოდვების მიტევება თავისი მადლის სიმდიდრით, რომელიც უხვად მოგცა ყოველგვარი სიბრნისა და გონიერებით და გვაუწყავრა თავისი ნების საიდუმლო, თავისი სათნოებისამებრ, რომელიც წინასწარ განსაზღვრა მასში. ბიბლია ამ ყველაფერს მიუთითებს და გვეუბნება, რომ დაინახეთ საკუთარი თავი, რომ თქვენ ჯერ კიდევ კურთხეულნი ხართ მარადისობაში. სანამ დედამიწაზე, მე დავიბადე 1969 წელს, 1000 წლებიც ჩვენი წელთაღრიცხვის, თუ წელთაღრიცხვამდეც 10,000 წლებიც რომ განსვლა დედამიწის არსებობას ამბობენ, რომ სანამ ადამიანი გაჩნდება კიდევ უფრო ბევრი წლები აქვს, მაგრამ მნიშვნელობა არ აქვს რა წლებში და რა დროში ტრიალდებოდა ეს დედამიწაზე. ჩვენ მარადისობაში ვიყავით ნაკურთხი ქრისტეში ღმერთისაგან ყველანაირი სულიერი კურთხევით. ჩვენ მარადისობაში ვიყავით ამორჩეულნი და განსაზღვრული, რომ ჩვენ ღმერთის შვილობა უნდა მიგვეღო, ვიდრე ჯერ კიდევ სხეულში მოვიდოდით. ამიტომ ყველა ჩვენგანს უყალიბდება ხედვა და წარმოსახვა, საიდან ვიღებ ჩემ თავზე წარმოსახვას. ზოგი თავის წარმოსახვასაც მე იმ სოფლიდან ვარ, მე იმ ქალაქიდან ვარ, მე ამ უბნიდან ვარ, მე ამისი შვილი ვარ და ახსოვს თავისი ბავშვობიდან მეხსიერების რაღაცა და იმ მეხსიერებიდან გონია, რომ აი იმ მეხსიერებიდან იწყება ჩემი საწყისი. ბიბლია გვეუბნება, ჩვენი საწყისი უფრო შორიდან და უფრო ღრმა დაფარული საიდუმლოებითა და სიბრძნით და გონიერებით არის განსაზღვრული. ამიტომ ძალიან კარგია, როცა პიროვნება თავის წარმოსახვაში და ფიქრებში დარჩენილი, საკუთარ თავზე ფიქრობს ღმერთო, სანამ მე ჩემ თავს გავიცნობდის, დედამიწას და სანამ რაღაცა წარმოსახვებს შევიქმნი ჩემზე, შენ უკვე ამოგირჩევი ვარ, შენ უკვე განგისაზღვრია ჩემი შვილობა ქრისტეში, შენ უკვე გიკურთხები ვარ ზეცაში, ყველანაირი კურთხევით, სანამ დედის მუცელში ჩავისახებოდი. ამიტომ რა კარგია, როცა ჩვენ პირველივე სანამ დედამიწაზე ხორცში ცხოვრების დღეებს განვიხილავთ, ჩვენ ვიფიქროთ ის, რომ ჩვენ არ ვართ მიწის ნაწილი, ჩვენ ზეცის ნაწილი ვართ. მიწაზე ვართ, დედამიწას მოვევლინეთ. ხორცში ცხოვრების დღეები შეგვიწევს ცხოვრება და ვეცნობით და რაღაც შეხება გვაქვს მატერიალურ სამყაროსთან, მაგრამ ჩვენს წარმოსახვას ღმერთის სიტყვის სინათლეზე ისევ ამბობ. სხვა განხედავთ და სხვა საწყისებიდან ხედავთ, სხვა სიღრმეებიდან ხედავთ, რადგან ღმერთში ჩვენ უკვე გქონდა არსებობას, განსაზღვრულობას, კურთხევას და
ყველაფერი ის რაც ადამიანს ხორცში ცხოვრების დღეებში ჭირდება რომ მიიღოს. მოციქული პავლე ისევ ეფესელთა წერილში შემდეგ განსაზღვრავს რომ მე-17 მუხლიდან რათა მოგცეთო მე ლოცულობ მე-16 მუხლში ამას მოციქული პავლე ლოცულობ თქვენთვის ღმერთისადმი რომ იხსენებთ ჩემს ლოცვებში და მე-17 მუხლიდან ეფესელთა პირველი თავის მე-17 მუხლიდან ისე რომ რათა მოგცეთ ჩვენი უფლის იესო ქრისტეს ღმერთმა დიდების მამამ სივრისა და გამოცხადების სული მის შესაცნობად და გაანათლოს და გაიხსნას და გასაგები გახდეს და თქვენი გულის თვალები გახსნას ღმერთმა რათა იცოდეთ რაშია მისი მოწოდების იმედი და როგორია მისი დიდებულების მემკვიდრეობის სიმდიდრე წმინდანთათვის და რა განუზომელია მისი ძალის იდეა ჩვენში რომელთაც საქმით გწამს მისი ძალის ძლიერება ღმერთმა ყველაფერი მარადიული განზრახვის გეგმით დაიწყო და მას არაფერი არ აქვს ჩვენ დროში გვიწევს რაღაცების გადაწყობა და გადმოწყობა მაგრამ ღმერთისთვის ყველაფერი დასაწყისში უკვე დასრულებულია ის არაარს უწოდებს არს ის ხედავს ალფას დაწყებას და ხედავს ომეგას დასასრულს მასში არის ყველაფერი და ის არის ანიც და ჰოეც ამიტომ ჩვენთვის ეს ყველაფერი მიგვანიშნებს იმაზე რომ თუ ღმერთით დაიწყო და ღმერთი აკონტროლებს ყველაფერს და ქრისტემ თქვა თქვენს თავზე თმებიც დათვლილია მაშინ თუ ეს ყველაფერი ასე და ხორცში ცხოვრების დღეებიც უფლის ხედვის და მართლობის და კონტროლის ქვეშაა ჩვენ შეგვიძლია ერთი რამ ვიცოდეთ რომ უიმედოდ არ ვიქნებით რა კი უფლით მოხდა ჩვენი კურთხევა რა კი უფლის განზრახვით მოხდა ჩვენი შვილობის განსაზღვრება რა კი უფლით მოხდა ჩვენი ამორჩევა ქვეყნიერების შექმნის წინ მაშინ ეს ყველაფერი მიგვანიშნებს იმაზე რომ ჩვენ იმედიანად ვიქნებით ყველაფერი მისაგან დაიწყო მის მიერ მიმდინარეობს და მის მიმართ იქნება მის სახელის სადიდებლად ამიტომ ჩვენ იმედიანად ვართ ფილიპელთა წერილში მოციქული პავლე პირველი თავის მე-6 მუხლში ნახეთ ძალიან საიმედო და სანუგეშო სიტყვებს უწერს ყველა მორწმუნეს და ეუბნება ჩემო ძვირფასებო იცოდეთ დარწმუნებული ვარ იმაში რომ თქვენში დამწყები კეთილი საქმისა დაასრულებს კიდეც იესო ქრისტეს დღემდის პავლე მოციქული ამბობს რომ მე 100%-ით ვიცი დარწმუნებული ვარ ამაში რომ ის ვინც მარადისობიდან გვაკურთხა კიდევ ვიმეორებ ის ვინც მარადისობიდან განსაზღვრა ჩვენი შვილობა ქრისტეში ის ვინც ქვეყნიერების გაჩენამდე ამოგვირჩია და ჩვენი რჩეულება განსაზღვრა მოგცა ყველანაირი მოწოდება და მოგცა თავისი ნების განსაზღვრება რა თქმა უნდა ის პავლე მოციქული ამბობს რომ დაასრულებს კიდეც მას არ გაუჭირდება რომ ის დაწყებული საქმე მიიყვანოს ბოლომდე ამიტომ ჩვენი რწმენა პირველ რიგში სანამ ხორცში ცხოვრების დღეებში გამყარდებოდეთ ჩვენი რწმენა უკვე სამადლობელი არის რომ მე მარადისობიდან ღმერთის დიდ წყალობას მადლს და კურთხევას ხედავ იცით ბევრმა თქვენგანმა რომ იყო ასეთი მსახური მიძღვნილი ჭურჭელი და უფლის კაცი დერეკ პრინსი და ის ჩემთვის დიდი სულიერი ავტორიტეტია ვისათანაც მე ბევრი სწავლება და მისაგან უამრავი გამოცხადება გამიზიარებია და მიმიღია და მისი სწავლებები მრავლად არის ინტერნეტში. ერთ-ერთ ადგილზე ის ასეთ რამეს ამბობს რომ მე მჯერა რჩეულობის. რჩეულება ეს არის მარადიული ღმერთის გეგმა პიროვნებაზე. მარადისობიდან ამორჩევით როცა ღმერთი აკეთებს. თუ რატო გააკეთა ღმერთმა რჩეულება უამრავ ადამიანს ებადება შეკითხვა მაშინ ღმერთში უმართლობა თუ ერთი აირჩია მეორე არ აურჩევია და თუ მეორე არ აირჩია მან რა დააშავა მე როგორც დერეკ პრინსიავს მე მჯერა და მწამს რომ მე ვარ რჩეული და ღმერთს აქვს თავისი გეგმა ჩემზე მეც ავირჩიე რომ გავყვე მის გეგმას და ვიცხოვრო მის ნების შესაბამისად მაგრამ რატო გააკეთა ღმერთმა ჩემზე არჩევანი რატო ამირჩია მე რო დედამიწაზე ამ გეგმითა და ხედვით მეცხოვრა და ამ გზას გავყოლოდი გაეცხადებინა ჩემთვის ეს გეგმა მე არ ვიცი დერეკ პრინსიამოს მაგრამ მარადისობაში ყველაფერს გავიგებ რა კი მარადისობაში მოხდა ეს რჩეულება ჩვენ ისევ მარადისობას დაუბრუნდებით
მინდა წავიკითხო ერთი ადგილი, სანამ ჩვენ შევეხებით კიდევ ბევრ ადგილებს. იოანეს მე-13 თავში ჩვენ ხედავთ, სანამ იესო ქრისტე მოციქულებს ფეხებს დაბანდა და თავის მოწაფეებს მოემსახურებოდა, იოანეს მე-13 თავის მესამე მუხლი არის ძალიან ძვირფასი მუხლი. და ასეთი რამ წერია. იცოდა იესომ რა, რომ მამამ ყველაფერი მის ხელთ გადასცა და რომ ღმერთისაგან გამოვიდა და ისევ ღმერთთან მიდის. იცოდა რა იესომ, რომ ღმერთისაგან გამოვიდა ის და დედამიწაზე ასრულებს თავის მისიას და დაასრულებს რა მისიას, ისევ ღმერთთან მიდის. ეს ციკლი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქრისტიანებად რო ვაღიარებთ საკუთარ თავს, თუ იესო ქრისტემ იცოდა, რომ ის ღმერთისაგან გამოვიდა და ღმერთისაგან მოვიდა ამ დედამიწაზე, ღმერთის მისიას ემსახურა და ისევ ღმერთთან მიდის. ჩვენც ღმერთისაგან გამოვედით, ღმერთმა მოგვირჩია მარადისობაში, თავის განზრახვაში, მან განსაზღვრა და ჩვენ ეშმაკისა და გალაქტიკების ნაყოფი არ ვართ. და ზოგი ამბობს, მე იმ ვარსკვლავზე დავიბადე, მე ამ 1000 გვარი ჰოროსკოპები არსებობს და მე არ მწამს ამ ყველაფრის, რადგან წერილი უფრო მკაფიოდ და ნათლად გვეუბნება ჩვენ, ვინ ვართ, საიდან მოვედით, რა მისია გვაკისრია და ქრისტეს მსგავსად ძალიან კარგი იქნება, რომ ვიცოდეთ, რომ მე ღმერთისაგან გამოვედი, არა ეშმაკისაგან, არა გალაქტიკებისაგან, არა მოულოდნელობისაგან და უეცრად რაღაცა პლანეტების მოძრაობის ნაყოფი ვარ მე. მე ღმერთის განსაზღვრებიდან, ღმერთის შვილობა მერგო ქრისტეში და მე მან გშვა ჩვენ თავისი განზრახვით, როგორც იაკობის წერილში ამბობს. იაკობი მან გშვა თავისი განზრახვით. იაკობის 1:18-ში წერია, მან გშვაო ჩვენ თავისი განზრახვით. დიახ, ჩვენ შობილები ვართ და არა შემთხვევითობა დედამიწაზე მოვლენილი. როცა ადამიანები არასწორად იწყებენ საკუთარ თავზე წარმოსახვის ჩამოყალიბებას, მთელი ცხოვრება მე არეული აქვთ, იმიტომ რომ ცრუ მოძღვრებას მრავალი შეკითხვები ებადება კიდევ, როცა დაბღაჯნილია და წარმოსახვა არეულია, მე კიდევ უფრო ბევრ პასუხებია გასაცემი, ადამიანები სცემენ პასუხს დამახინჯებულს, მე კიდევ 1000 შეკითხვა იბადება ამ დამახინჯებული და არასწორი ხედვის გამო და კიდევ აგრძელებენ ადამიანები უფრო ღრმა ჩაძირვასა და ჭაობში შესვლას, რომელიც ბოლოს ადამიანს მთლიანად უბნელებს ცხოვრებას და მომავალს. მაშასე ჩემო ძვირფასებო, რა კი ჩვენ გვაქვს ხედვა, რომ ჩვენ არ ვართ შემთხვევითები და ვართ მარადიული ღმერთის მარადიული განზრახვით მოვლენილი. ჩვენ არა ვართ დაბადებულები მხოლოდ ფიზიკურად სხეულში. დავიბადეთ ჩვენს ოჯახებში, დავიბადეთ ჩვენი დედებისგან, მაგრამ ჩვენ მოვევლინეთ და მოვევლინეთ მისით, გეგმით, ნებით, რომელიც ღმერთმა ინება ჩვენზე. ამიტომ საკამოც სკულთა წიგნში მოციქული პავლე ამბობს, ერთიდან შექმნა, მე-17 თავი, 24-დან 30-31 მუხლამდე, 26-27 მუხლებში მოციქული პავლე ამბობს, ერთიდან შექმნა დედამიწის ყველა ტომი. დედამიწის ზურგს და სამკვიდრებლად და დააწესა მათი განსაზღვრების დრო და საზღვრები. და შემდეგ 27 მუხლში ამბობს, რათა ეძებნათ ღმერთი. დიახ, ჩვენ დავეძებოთ ღმერთი. თუ რატომ ამირჩიე ღმერთო, რატომ გამომგზავნე, რა განმისაზღვრე, რა გეგმები ჩადე ჩემში. როცა ადამიანი მაძიებელია, ქრისტემ თქვა მათეს მე-7 თავის მე-7 და მე-8 მუხლებში, ვინც ეძებს, ყველა პოულობს, ვინც აკაკუნებს, გაეღება და ვინც ითხოვს, ღებულობს. თუ ჩვენ შეკითხვებზე ვითხოვთ პასუხებს, მივიღებთ, თუ დაუკაკუნებთ და ვეტყვით ღმერთო პასუხი, ღმერთი გაგვიღებს კარებს და თუ ჩვენ ვინც ეძებს, ყოველი ვინც ეძებს მე-8 მუხლში, მათეს მე-7 თავის მე-8 მუხლში უფალი ამბობს, რომ ყოველი, აქ ყველაში იგულისხმება, არა მდიდარი, არა განათლებული, არა გამოჩენილი, ყოველი ვინც დააკაკუნებს, გაეღება, ყოველი ვინც ეძებს იპოვის, ყოველი ვინც ითხოვს, მიიღებს. ამიტომ მოდით ყველამ ვეძებოთ საკუთარი თავი ჯერ, ვეძებოთ ჩვენზე დაკისრებული მისია და გეგმა განსაზღვრებული ღმერთისაგან დაკისრებული. თუ რისთვის ვარ მე დაბადებული? რა განმისაზღვრე შენ მარადისობიდან ღმერთო, რომ ამ ცხოვრებით, ხორცში ცხოვრების დღეებში უკვე შენი ნებით ვიცხოვრო და მახსოვდეს ეს მუხლი. იოანეს 13:3.
ღმერთისაგან გამოვედი და იცოდაო ქრისტემ, რომ ისევ ყველაფერი ისევ ღმერთთან მიდის. რა კი ის მარადისობიდან მოხდა შემოსვლა და ხორცშესხმა დედის მუცელში, აქაც მე ვიცი რომ ღმერთისაგან მოვედი, ღმერთისათვის უნდა ვიცხოვრო და ღმერთის ნება ვეძებო და თქვა რა გეგმები გინდა რომ ჩემი ხელით და ჩემი მეშვეობით განახორციელო მიწაზე რომ მე ისევ შენთან დაუბრუნდე უფალო. ჩვენ მრავალი საკითხები გვაქვს, რისი შეხებაც და რისი გაგებაც ძალზედ მნიშვნელოვანია ჩვენთვის, სანამ მე გადავალ ხორცში ცხოვრების დღეებზე და გარდაცვალებაზე, რაც მინდა ყველა ჩვენგანმა კარგად ვიცოდეთ და ერთმანეთს გაუზიაროთ, არის ის, რომ რომელთა 8:28 ძალიან ღრმა აღთქმა არის და ძალზედ მდიდარი შეპირება ღმერთისგან. და ასეთი სიტყვები წერია, რომ მის მოწოდებულებს, მისი განზრახვით არჩევ, მის მოყვარულებს. ორი რამ, რაც რომელთა მერვე თავის 22 მუხლში წერია, რომ მის მოყვარულებს. ჩვენ ვიცით, მოციქული პავლე ამბობს, რომელთა 8:28, ჩვენ ვიცით, რომ ღმერთის მოყვარულებს პირველი და მეორე ღმერთის განზრახვით მოწოდებულებს ყოველივე ეწევათ სასიკეთოდ. მოდი დავიმახსოვროთ ეს ორი უმნიშვნელოვანესი რამ. პირველი, მე მიყვარს ღმერთი, რადგან მე ვიცი რომ იქიდან მოვდივარ და უფლისაგან მოვდივარ, მიყვარს იმიტომ რომ მან მე ამომირჩია, მე მან განსაზღვრა, მაგრამ აქ წერია, ვისაც ღმერთი უყვარს, იცის თავისი სათავე, იცის თავისი შემოქმედი და იცის რომ მე მისი ვარ და მისით ვარ. მეორე, მას ჭირდება თავის ცხოვრებაში გააკეთოს განსაზღვრება, რომ მე ღმერთმა არა მარტო შემქმნა, არამედ როგორც დამიხსნა ცოდვისა და ეშმაკისაგან, ასევე განსაზღვრა ჩემი შვილობა ქრისტეში და მომიწოდა წმინდა მოწოდებით. აქ წერია, მისი განზრახვით მოწოდებულებს. ვინც ღმერთის განზრახვის მოწოდებაში მოძრაობს, რაც ღმერთმა გეგმა დადო ჩემზე და მომიწოდა ამ გეგმით მოძრავე, ამ გეგმაში ეს არის შენი მოწოდება, შენი ბედიც, შენი არსების მნიშვნელობაც, არსებობის მნიშვნელობა, რისთვისაც ხარ აქ დედამიწაზე. აქ ბიბლია ამბობს, ვისაც ღმერთის სიყვარული და ამ გეგმებში, ამ მოწოდებაში მოძრაობა მართავს, ყველაფერი რაც არ უნდა დატრიალდეს მერე. დედამიწაზე კორონა კი არ და 1000 გვარი ჭირი და მრავალი სირთულე, რაც არ უნდა ამ პიროვნებაზე ყველაფერი სიკეთეთ და სიკეთეთ და სიკეთეთ მოდის. ღმერთს შეუძლია, მინდა რომ ყველას გითხრათ ჩემო ძვირფასებო, რა კი დასაწყისიდან ვთქვი რომ გულიდან გულამდე არის ეს ჩვენი საუბარი, მინდა გითხრათ რომ ღმერთს შეუძლია ერთგულების დამტკიცება შენთვის და ჩემთვის. მხოლოდ აი ამ ორ შემთხვევაში, პირველი რომ მე მიყვარს ღმერთი, უფლის გამო, ხშირად რუსები ამბობენ, რაჯი ბოგა, რაჯი ხრისტა. ქრისტესა და ღმერთის გულისთვის მე ღვთის მოშიშობით ვატარებ, ჩემს სიყვარულს გამოვხატავ ღვთის მოშიშობაში, სინდისიერებაში, პატიოსნებაში, სიწმინდეში და 1000 ისეთ ფასეულობებში, რომელიც ღმერთისაგან გვაქვს, ამით უმტკიცებ მე მისი სიტყვის დაცვით, როგორც ქრისტემ თქვა, თუ გიყვარო, ჩემს სიტყვას დაიცავ. და ვიცავთ რა უფლის სიტყვას და გვინდა რომ ის ხორცში შესხმული იყოს და გაპრაქტიკებული ჩვენს ცხოვრებაში, ეს ერთისფეროა, როცა ჩვენ ვამტკიცებთ ღმერთის სიყვარულს, მაგრამ მეორე, უამრავი ქრისტიანი ვერ ხედავს სასწაულს ღმერთისგან, რომ ის რაღაცა სიკეთეთ შემოუბრუნდა მას, რაც მის თავზე მოხდა. და მიზეზი თუ რატომ ვერ შეუძლია ღმერთს თავისი აღთქმა აღგვისრულოს, აქ სიტყვა დაწრულებით განსაზღვრავს, მხოლოდ ამ ორ მდგომარეობაში მყოფ ადამიანს ეწევა ყველაფერი სასიკეთოდ და ღმერთს შეუძლია ცუდი სიკეთეთ შემოუბრუნოს და რაღაცა უარყოფითი კურთხევად უქციოს. ვისაც უყვარს უფალი და ვინც მის მოწოდებაში, განსაზღვრებაში, მარადიულ გეგმებში მოძრაობს და არ იხედება არც მარჯვნივ და არც მარცხნივ. მას ერთი რამ აინტერესებს. მე დედამიწაზე ვჭირდები ყველას და ყველაფერს. ქვეყნიაპარაზე ასეთი გამონათქვამია, ვჭირდები ხალხს და სიტუაციას და სამშობლოს და გარემოებას და სიტუაციას ვჭირდები, თორე საერთოდ არავის არ ვჭირდები. ეს ხშირად დასაფიქრებელს შედგება, ეს მართლა ასეც იყოს, რომ ჩვენ
ბევრ ადამიანს, ბევრ საქმესა და სიტუაციას ვჭირდებით, ეს არის საცდურებად დადებული ჩვენთვის. დაიმახსოვროთ ძვირფასება, რომ დედამიწაზე ერთხელ გვაქვს მოცემული სიცოცხლე და ისიც მარადისობით და ღმერთისგან და მარადიული გეგმით და გარშემო შემორტყმული არის უამრავ იქიდანაც გვეძახიან, გჭირდებით, იქაც ვჭირდებით, იქაც ვჭირდებით, იქაც ყველას და ყველაფერს ვჭირდებით. და თუ ჩვენ რაღაცა გვიჭირს, აღარავის აღარ ვჭირდებით და აღარავის აღარ აქვს ჩვენი ინტერესი, რომ ჩვენ კონკრეტულ სიტუაციაში ზოგი ვერ შეძლებს დახმარებას და ზოგს არც უნდა რომ ეს გააკეთოს. მაგრამ ჩვენ გვაქვს დღეს არჩევანი. ვიმოძრავებთ თუ არა მარადიულ გეგმებში და იქნება თუ არა მარადიული გეგმების თანახმად ჩვენ ცხოვრება დალაგებული, რომ ეშმაკის თავდასხმები მაშინ იქნება ღმერთის მიერ გაჩერებული, მაშინ იქნება შეკავებული ბოროტი და ეშმაკს ვერ შეეძლება მიეკაროს ჩვენს კარავს, როგორც 90-იან ფსალმოში წერია, რომ ვერ გაგეკარება შენ ვერანაირი უძლურება და ჭირი შუადღით მოარული და შუაღამით მოარული. არ აქვს მნიშვნელობა რამ წინააღმდეგობები არ უნდა შეგხვდეს, რაც არ უნდა მოხდეს, როგორც არ უნდა მოხდეს, მე ყველაფერს ეკეთეთ შევმებრუნდება. ამ ყველაფერში რუსებს აქვთ ასეთი გამონათქვამი, нет без добра, зла без добра თუ რაღაცა. არ არსებობს ცუდში რაღაცა კარგი არ იყოს. ერემია წინასწარმეტყველი ამბობს, რომ თუ ცუდიდან კარგის გამოტანა სისწავლით, ჩემ ბაგესავით გაგხდით. ბევრი ცუდი რამ ჩვენს თავზე მომხდარა და შეიძლება მოხდეს კიდევაც და ღმერთმა ვერ შეძლოს ჩვენ ცხოვრებაში რაიმე გააკეთოს ერთი მიზეზის გამო. ჩვენ გავედივართ განსაზღვრების მდგომარეობიდან, რაც ღმერთმა გაგვისაზღვრა, იმაში არ ცხოვრობთ. ცხოვრობთ 1000 ადამიანის საამებლად, ათასობით ადამიანის ინტერესის და ხედვის თანახმად. ერემია წინასწარმეტყველის 15:19 უფალი ამბობს, თუ ძვირფასისაგან გამოარჩე ძვირფას გამოარჩე უფასურისაგან ჩემ ბაგესავით იქნებიო. ცუდიდან კარგის გამოტანას თუ ისწავლოს, რუსწერია ჩემი გაგება გექნება და ჩემი ბაგესავით იქნება. ყველაფერი გეცოდინება. ოდით ვიცოდეთ რა არის ყველაზე ცუდი? ყველაზე ცუდი ის არის, მე რისთვისაც ვარ დაბადებული, აუცდი ამ გეგმას, აუცდი ამ მოწოდებას, აუცდი ამ ღმერთის ჩანაფიქრს და მივდივარ საით, რატომ, ვისთვის და რისთვის. ეს არის საფიქრალი და ძალზე ეშმაკი მრავალ საცდურებს დებს. ზოგი მამაპაპური ინტერესები ცხოვრობს, ზოგი როგორც იყო კომუნისტების დროს მეორე მსოფლიო ომის დროს ზაროჯინოს და სტალინო და ადამიანები სიცოცხლეს წირავდნენ ყველაფრისათვის. ადამიანებს სიცოცხლე განწირული ისეთი რაღაცეებისათვის, რაც შეიძლება თქვა, რომ როგორ შეიძლება ასეთი რაღაცეები ხდებოდეს, რომ ადამიანი იმას არ ფიქრობდეს, რა იყო მისი მარადიული ჩანაფიქრი, მისი დაბადება, რა უაზროდი ცხოვრა, ბევრზე ამბობენ, როგორ ხანმოკლე იყო მისი ცხოვრება, როგორ მოვიდა ეს, რანაირად დასრულდა მისი ცხოვრება და ასე შემდეგ. მოდით ჩვენ სხვათა ცხოვრებას დაკვირვების მიღმა და სხვათა ცხოვრების ანალიზის გაკეთებით შეგვიძლია საკუთარ თავს მეტი სიბრძნეც შევმატოთ ერთის მხრივ, მაგრამ თუ ღმერთის სიტყვის ფიქსა და ანალიზს უფრო ბევრ დროს დაუთმობთ, მაშინ გვეცოდინება, რომ ჩვენ ვაკეთებთ არჩევანს. ღმერთმა თავისუფალინება მოგცა და გითხრა, მე კი განსხვავე შენთვის, მე კი გაკურთხე ზეცაში. მე კი ამოგირჩიე, რომ ჩემი შვილობა ქრისტეში მოგცე. მე კი მემკვიდრეობა გაგისაზღვრე შენ. მე საუკუნე დროთა უწინა გირჩი და დაგლოცე და მე გიტოვებ თავისუფალებას, შენ შეგიძლია იცხოვრო მუცლისთვის, როგორც პავლე მოციქული ამბობს, მათი ღმერთი, მათი მუცელი, ისინი აზროვნებენ მიწიერზე, მათი ბოლო დაღუპვა და პავლე მოციქული შეუძლია ადამიანმა იცხოვოს, მე შვილებისთვის ცხოვრობ, მე შვილებისთვის, აი ჩემი შვილებისთვის ცხოვრობ. ზოგი ამბობს, მე ჩემი თავისთვის ცხოვრობ. მე არც შვილები მაინტერესებს, არც დედმამა, არც მშობლები და არც სამშობლო და ასე შემდეგ. უამრავი ვერ ჩამოვთვლი დღეს იმდენი მიზეზი და საცდური არის დადებული. რისთვის ცხოვრობ? შენ რისთვის ცხოვრობ?
ზოგი საკუთარი სიამოვნებას არ იკლებს თუ აქვს შესაძლებლობა, ყველანაირ და ყველას და ყველაფერს მოიმსახურებს, როგორმე მემსახურო მშობლები, შვილებიც, ცოლიც, ნათესაობაც, მეგობრებიც, ყველა მე ეგოცენტრისტულად მე ცენტრში უნდა ვიყო და ყველა ჩემთვის სასიამოვნოს, მე ჩემს სიამოვნებას ვემსახურებ, მე ჩემ ეგოს ვამსახურებ და ვანაცვლებ ყველას და ყველაფერს. ეს იმის გამო რომ აქ ხედვა საკუთარ თავზე, საკუთარი ცხოვრების აზრზე არის დამახინჯებული. მე-17 ფსალმოში დავითი ამბობს, თუ საძირკველი დანგრეულია, მართალმა რა გაქნას. თუ ხედვა დასაწყისისა, საკუთარ თავზე ხედვისა უკვე მიწასთან გასწორებულია, რისი აშენება და გასწორება შეიძლება შუაში. ამიტომ არის რომ ჩვენ მე მჯერა რომ მე ვარ მოწოდებულიც და ამორჩეულიც. ღმერთისგან რაღაცა გეგმის, რაღაცა მისიის, რომ ხალხს შევაგონოთ. უთხრათ რომ გავასწოროთ ჩვენი ხედვის თვალი, რომ იმ თვალით სწორად დავინახოთ და შევხედოთ, რომ ღმერთო, შენ გაქვს შენი გეგმები და გამიხსენი ისინი, განმიმარტე, დამანახე რომ მე დედამიწაზე აღვასრულო მისია. ქრისტე ბოლო სიტყვა გოლგოთის ჯვარზე თქვა აღსრულდა და შემდეგ თქვა რომ მიიღება და სული განუტევა და თვითონ წავიდა მარადისობაში. და ეს სიტყვა აღსრულდა ნიშნავს რომ მან თავისი მისია დაასრულა. მოციქული პავლე ამბობს მეორე ტიმოთეს წერილში, მე-4 თავის მე-6 მუხლებში რომ ჩემი წასვლის ჯამი დადგა, სარბიელი და მისია დავასრულე, ეხლა კი მომელის მე გვირგვინი, რომელსაც მომცემს მეუფალი და არა მარტო მე, არამედ ყველას, ვინც გაიხედა მარადისობაში და დაინახა, იქ აურჩევი ვარ მე ღმერთს, აქაც აქვს ღმერთს თავისი გეგმა ჩემზე, ღმერთისაგან გამოვედი, ისევ ღმერთთან ერთად მოძრავ და ისევ ღმერთთან უნდა წავიდე, ისევ უფალთან უნდა დავბინავდე. ვინც ვერ ხედავს რომ ღმერთით მოვედით ამ მიწაზე, რომ ღმერთმა თავისი ჩანაფიქრიდან გვაკურთხა კიდევ მეორე ბევრჯერ, ზეცაში გვაკურთხა მარადიული კურთხევით, აგვირჩია, შვილობა და მემკვიდრეობა განსაზღვრა და ჩვენ ეს მოგცა ქვეყნიერების შექმნის წინ, როგორც ეფესელთა წერილის პირველ თავში დავიკითხეთ. ვინც ამ მიმართულებით ვიცი რომ მაშინ ღმერთო თუ ეს შენ როგორც მისიონერი, როგორც ჩემზე დაკისრებული გეგმებით შემომიყვანე, მე არ მინდა დღეს გავიფანტო და ჩემი გულის ზრახვებსა და ამაო რაღაც გეგმებსა და გზებს გავყვე და ეშმაკის საცდურმა მომიღოს ბოლო. კიდევ ერთხელ დაუბრუნდები რომელთა რისოს დარვას. ღმერთის მოყვარულს, ღმერთის სიყვარული მაშინ შეგვიძლია დავამტკიცოთ, როცა მის გეგმებს გავყვებით და მეორე მისი განზრახვით მოწოდებულნი, რომ მოძრაობენ ამ მოწოდებაში, ასრულებენ აი ამ მისიას. რომ იპოვა თავისი თავი, ღმერთმა მითხრა რომ უნდა იყო პასტორი და მე როცა ღმერთმა დამანახა რომ უნდა მემსახურა უფლის სახლში და უფლის ხალხში, ეს ღმერთის მარადიული განზრახვა იყო. მე თავისუფლად დღესაც შემიძლია ან თანხმობით გავყვე ბოლომდე ღმერთის გზას, ან ნებისმიერ დროს გავჩერდე და ეს თავისუფალი ნება გამოვიყენო და უთხრა არა უფალ. მაგრამ თუ ღმერთის სიბრძნე და ღმერთის გონება შეგვჩება, ჩვენ არათუ არას არ ვეტყვით. პირიქით, უფრო გავიხარებთ, რომ რა დიდი მადლი მოგმადლა ღმერთმა რჩეულებაშიც, გეგმების დაკისრებაშიც და აქაც როგორ გვიმართავს ხელს და მაშინ გვეწევა ღმერთის სიყვარულისა და ღმერთის განზრახვასა და მოწოდებაში და გეგმებში რომ მოძრავ და მას ვახორციელებთ, რაც არ უნდა მოხდეს, როგორც არ უნდა დატრიალოს, ყველაფერი სიკეთე და ბოლო დასასრული იქნება ის რომ დასრულდება რა მოგველი სიმართლის გვირგვინი, მეორე ტიმოთეს, როგორც ეღანო ახსენე პავლე მოციქული ამბობს, მეორე ტიმოთეს მე-4 თავის 6 მუხლები, ახლა კი მომელის სიმართლის გვირგვინი და არა მარტო მე, პავლე მოციქული ამბობს, არამედ ყველას, ვინც ამ ხედვით, ამ გზით, ამ მოწოდებით, ამ ღვთიური სიყვარულით იარა და უამრავ რაღაცას უთხრა, არა, მე შენ არ გეკუთვნი, შენ არ მომავლინე, შენთვის არ ვარ დაბადებული, არც ჩემთვის არ ვარ, მე ჩემი თავისთვისაც არ ვარ დაბადებული. მე უფლისთვის ვარ დაბადებული და უფალთან და მივიდე და გავცე პასუხი და ჩავაბარო ანგარიში. მეორე კორინთელთა წერილში მოციქული პავლე მე-5 თავის 9 მუხლში ამბობს, ყველა ჩვენგანი საკუთარი თავისთვის ანგარიშს ჩააბარებს ღმერთს. რა ანგარიში გვექნება ჩასაბარებელი? ყველა გარდაიცვლება, ყველა წავა ამ ქვეყნიდან. ანგარიში იქნება ჩასაბარებელი ის, რომ ღმერთო შენ გამომგზავნე, მაგრამ მე შენზე არ მიფიქრია და არ ჩენს გეგმებზე, არ ჩენს ნებაზე.
მე ჩემი ცხოვრებით ვიცხოვრე და მთლად დავანგრიე ყველა ის გეგმა, ყველა ის აზრი თუ განსაზღვრება რაც შენ გქონდა რომ დედამიწაზე ჩემი ხელით და ჩემი მოვლენებით გინდოდა რომ ეს საქმე გაგეკეთებინა, მაგრამ ის ვერ გაკეთდა და ის არ შესრულდა, იმიტომ რომ მე ვიცხოვრე და ჩამონათვალე ჩემთვის, სხვისთვის, მისთვის და ვერ ვეუბნეოდი უარს. მოციქული პავლე მინდა ყველასთვის გასაგები იყოს. მოციქული პავლე გალატელებს უწერს პირველი თავის გალატელთა წერილის პირველი თავი და მეათე მუხლში. ეს არის ძალიან ძვირფასი მუხლი და ხშირად კარგი იქნება რომ ქრისტიანებმა ეს ჩვენ თავს შევახსენოთ და უთხრათ. გალატელთა 1:10 ახლა ადამიანებთან ვეძებ კეთილნებობას თუ ღმერთთან. თუ ვცდილობ რომ ადამიანებს ვაამო, მაინც ადამიანებს რო ვაამებდე ქრისტეს მონა აღარ ვიქნებოდი. თუ ჩვენ მოვლენილი ღმერთისაგან იმან არ თქვას მერე ეს რა სიტყვის, მერე ეს როგორ იქნება, იმისთვისაც დროს ვიყენებთ ყველასთვის და ყველაფრისთვის, მაგრამ არა იმ განსაზღვრებისთვის, რაც ღმერთმა მოწოდებით მოგცა. და ადამიანებთან ვიწერთ ჩვენ, ზოგჯერ ქულებს, ზოგჯერ სახელს ვიკეთებთ, ზოგჯერ არ რომ არ თქვან მათი ზეგავლენისა და წნეხის ქვეშ ვიმყოფები და ეს ეშმაკის იარაღია ჩვენს წინააღმდეგ დაყენებული და ვერ ვეუბნევით არა, ვერ ვეუბნევით ბოდიში, მე ჩემი გეგმები ვიცი და ჩემი მისია ვიცი და ჩემი პასუხისგებლობა ყველაფერ ამაზე. მოდით ძვირფასებო, ერთი რაც მინდა შემოგთავაზოთ, როგორც საქმე მოციქულთა 17-ის 30-ში პავლე მოციქული ამბობს. ეხლა აუწყებს ყველას ყველგან მოინანიენ. მოდით მოვინანიოთ, რომ ღმერთს ვეუბნეოდით არას, შეგნებულად თუ შეუგნებლად, ან ვერას, იმიტომ რომ მე ყველას უნდა ვასიამოვნო. იმ ყველამ კი არ შემქმნა, იმ ყველამ კი არ მომავლინა, იმ ყველას არაფერი არ გავუკეთე, ერთი თმა არ შეუქმნეთ, მის ღერი არ შეუქმნა, იმ ყველას ვისთვისაც მე ხშირად ხათრის ქვეშ ვარ, ზოგჯერ მათი წნეხის რო არ ეწყინოთ და ასე შემდეგ, მე არანაირ ფასს არ ვიხდი, არავის არ ვაწყენინებ, ადამიანებს ვაამებ და პავლე მოციქულს თუ ადამიანებს ვაამებთ, თუ ადამიანებისათვის ვიცხოვრებთ, მაშინ ქრისტეს მონა აღარ ვიქნებოდით. და თუ ქრისტეს მონა არ ვიქნები და უფლის მსახური აღარ ვარ, მაშინ მარადისობაში დაბრუნება ეშინიათ ხალხს. ხალხს გარდაცვალებისა იმდენად არ ეშინიათ, რაც გარდაცვალების იქით პასუხგაცემი კითხვები, რომელიც მრავლად არის დაგროვილი სულს ეშინია. სული შინაგანად ქტის, გონება ირევა და იქით წასვლისას რა პასუხი გავცე, რა უნდა უთხრა, როგორ უნდა უპასუხო იმ შეკითხვებზე, რომელიც შეკითხვებიც მრავლად იქნება ჩემს მიმართ და ყველა ჩვენგანი, როგორც თქვი მეორე კორინთელთა 5:12, 5:10, პავლე მოციქული ამბობს, ყველა ჩვენგანი უნდა გამოცხადეთ ქრისტეს სამსჯავროს წინაშე, რათა თითოეულ მოუპასუხოს საკუთარი თავისთვის, ანგარიშ ჩააბარებს ღმერთს. რას აკეთებდა სხეულში სიცოცხლის დროს, კეთილს თუ ბოროტს? ყველაფერი კეთილია, რაც მარადისობაზე სწორდება. იქიდან ჩაიდოს გეგმები, აქ მიმდინარეობს და მივხვები ამ გეგმის ძიებას და ღმერთს ეხლა რა გავაკეთო, ღმერთო ეხლა რა გინდა? შენ ახარ უფალი, შენ ახარ მწყემსი, შენ ახარ ჩემი ნების მკარნახებელი და შენდებ სურვილს და მოქმედებას და მწყემსავ და მართავ, რომ შენი გეგმა განახორციელო ჩემში და ჩემით და მე როცა გარდავიცვლები, რა არის საშიში? ჩვენ სახლში ვბრუნდებით და გველოდება სიმართლის გვირგვინი, მაგრამ როცა ჩვენ ურევთ მარადიულ გეგმებს, როცა ჩვენ არ ფიქრობთ იმაზე, რა ბოროტებას ჩავდივართ და რა საშინელი სურათი შეიძლება დავხატოთ ჩვენ იმით საკუთარი თავის მიმართ და ღმერთის მარადიული გეგმებს ასეთი დიდი ზიანი და ზარალი მივაყენოთ, მრავალთა გადარჩენას შეუქმნათ საფრთხე იმის გამო, რომ ჩვენ არ ვინდომეთ, მერე ვიღაცამ არ თქვას, მერე რო თქვას იმ ვიღაცას არ შეუძლია თან გამოყვეს და ჩვენს მაგივრად ილაპარაკოს იქ, ვისაც ჩვენ ხათრი გაუწიეთ, ვისაც ჩვენ ზოგჯერ მათი გავლენისა და წნეხის ქვეშ მოვექეცით და არ ვაამებდით ღმერთს, მაგრამ ადამიანებს და უკარგავდით ქრისტეს მსახურებას და მონობას. ამიტომ ჩემო ძვირფასებო, როგორც თქვი საქმე მოციქულთა 17-ის 30, აუწყებს ყველას ყველგან მოვინანიოთ. მოდით მოვინანიოთ, რომ ჩვენ ამ ცხოვრებით არ ვიცხოვრეთ და ამ მართლებით არ ვიარეთ. აქედან გამომდინარე, რა კი ვიცით, რომ ჩვენს მოვლენებას შემთხვევითობა
არ იძლევა, მაგრამ ღმერთმა თავისი სიბრძნე და მარადიული გეგმით განგვსაზღვრა, მაშინ მეორე დასაფიქრებელი გვაქვს თუ აქ ხორცის ცხოვრების დღეებში რამდენად ყველა ნაბიჯს და წვრილმანს დავეკითხებით ღმერთს. ეფესელთა მიმართ მოციქული პავლე ამბობს ესეთ, რომ ყველა დროს და ყველა სიტუაციაში ეფესელთა მეხუთე თავი მეათე მუხლში გამოსცადეთ რა არის სათნო უფლისა, რა მოეწონება ღმერთს, რა ესიამოვნება მას და იმას აკეთებ თუ არა, რაც მას უნდოდა მარადისობიდან შენგან აქ ხორცის ცხოვრების დღეებში. მე ყოველთვის უბედნიერესი ადამიანი ვარ. როცა შინაგანად სულიწმინდა გვიმოწმებს, რომ კი, შინაგანად ეხლა ეს არის, რაც ღმერთს უნდოდა შენგან. აი ამას ითხოვს შენგან უფალი. მიქა წინასწარმეტყველის მე-6 თავის მე რომ ხში წერია, ხომ გეუწყა შენ ადამიანო, რა არის უფლის გეგმა და უფლის ნება? და იქ წერა, ხომ გეუწყა ჩვენ რა უნდა ღმერთს? ხომ დაწერილია, რომ ღმერთი ამას ითხოვს ჩვენგან? და როცა იმას ვაკეთებთ, რაც ღმერთს უნდა, დედამიწაზე არსებობს სიამოვნების მრავალი რამ, რითაც ჩვენ შეგვიძლია ვისიამოვნოთ უფლის მიერ, ვიკურთხოთ უფლის მიერ, უამრავი ადამიანი სხვადასხვა სიამოვნებას არის მიცემული და ჩვენც ხორცის ცხოვრების დღეებში მრავალი კურთხევა გვაქვს ღმერთსკენ, მაგრამ ღვთისნების შემსრულებელი ის აღფრთოვანებულია და ის მოწმობას ღებულობს ღმერთისგან, შენ სწორი გზით მიდიხარ. გარდაცვალება კი არა ამ ადამიანისათვის, მისთვის არაფერი არ არის იქით უკან დაბრუნება, იმიტომ რომ აქ ყველაფერს იქაურად და იქაური გეგმის მიხედვით ასრულებდა და პირნათლად, პირიქით უხარია იქ მისვლა, რომ სიხარულით გასცეს შეკითხვის პასუხი და ჩააბაროს უფალს ანგარიში. ამიტომ ჩემო ძვირფასებო, რა კი ჩვენ ესეთი განსაზღვრებული ცხოვრების წლები მოგვანდო ღმერთმა და ჩვენს თავისუფალ ნებაში და ჩვენს ხელში ჩადომ, ეხლა ჩვენი არჩევანია, რომ ვივლით თუ არა უფლის გეგმებით. ღმერთს არ შეუძლია გვერდგულოს ჩვენ მისი განზრახვების მიღმა და ხშირად გვწყალობს კი, მაგრამ ვერ ხედავთ ღმერთის სრულყოფილ დიდების გამოვლინებას, რომ ის დამეხმარა, შემეწია, სასწაულები მოახდინა, ღმერთი გამოვიდა და იბრძვის ჩემთვის, ღმერთი იბრძოლებს ჩემთვის, როცა მე მის განზრახვაში ვიმოძრავ. ღმერთი იქნება დიდად ერთგული ჩემი, როცა მე მის ნებას მარადიულს დედამიწაზე ვახმოვანებ და ვასრულებ და მივყვები და ვეძებ, რომ სათნო და მოსაწონი და ღმერთისათვის იმ დროისათვის რაც ჭირდება მას, რომ ის განახორციელოს მან ჩემში და ჩემგან და იქ სადაც მას ჭირდება ეს ყველაფერი. ამიტომ მოდით ბრიყულად ნუ მოვიქცევთ, როგორც სოლომონ ბრძენი ამბობს, რომ ბრიყვი სიბრიყვეს ჩადის, ჩვენ ურავთ ჩვენ ცხოვრებას, მივდივართ სხვადასხვა მიმართულებით, არც ღმერთის სიყვარულს ვამტკიცებთ, რომ უფლის ცნებას და ნებას გავყვეთ და არც მის განზრახვებში მის გეგმაში არ მოძრავ და მე ღმერთო სადა ხარ, ღმერთი სად არის, ღმერთო რატო მოახდი, რატო დაუშვი? ღმერთი რამდენადაც უარყოფილია, იმდენად ეშმაკი ერთვება საქმეში და ღმერთის წყალობა ხშირად გვატარებს ათწლეულები და ღმერთის მოთმინება სრულყოფილად ჩვენს მიმართ ვლინდება, მაგრამ მას უკვე ვეღარ შეუძლია ხოლმე დაგვეხმაროს. განა არ უნდა მას იქ იმ მდგომარეობაში, იმ განდგომილებაში, რომელშიც ადამიანი ჯიუტად მიაბიჯებს და არც კი იყურება უფლისკენ და არც უნდა რომ გაიგოს, რა უნდა მას ჩემგან, ან საერთოდ რა იყო მისი მარადიული გეგმა ჩემი შექმნისა, რომ არ გვინდა რომ გავიგოთ, ან არ უნდა პიროვნებას რომ გაიგოს, ღმერთს ვეღარ ეხელწიფება ჩაერიოს ადამიანების ცხოვრებაში. პავლე მოციქული რომაელთა წერილში უხსნის, თუ რატომ იყვნენ გაჯიუტებული ადამიანები და იღუპებოდნენ. მრავალჯერ ატარაო ღმერთმა, მრავალი მოთმინებით და მრავალი მოთმინება და სიკეთე გამოიჩინა ღმერთმა, ვიდრე ადამიანები დაიღუპებოდნენ. ეს არის რომაელთა მე-11 თავში და დღესაც იგივე ხდება. რომაელთა მე-11 თავი ამრიგად ხედა 22 მოხლიდა, ხედა ღმერთის სახიერებას, როგორ გითმენს ღმერთი და სიმკაცრეს დაცემულებს და სახიერებას შენზე, თუ იდგები მის სახიერებაში, თორემ შენც მოიკვეთებიო და ისინიც, ვინც ურწმუნოებაში იყვნენ,
არ იდგნენ და არ ემყნობოდნენ, რამე თუ ღმერთს ძალოც შემოაბრუნოს ზოგიერთი ადამიანი შეიწყალოს და დააბრუნოს კვლავ. არიან ადამიანები, რომლებიც ჯიუტობენ, წინააღმდეგობას უწევენ და ღმერთმა ატარა ისინი მრავალი მოთმინებით. მეცხრე თავში უკვე პავლე მოციქული უწერს დაეუბნება, რომ ღმერთში არ არის უმართლობა, რომელთა მეცხრე თავის 22 მუხლში. მაშ რა თუ ღმერთმა რომელსაც სურს თავისი რისხვის ჩვენება და ძლიერების უწყება მრავალი სულგრძელობით დიდი მოთმინებებით ატარა დასაღუპავად გამზადებული რისხვის ჭურჭლები. ბევრს უთმენს ღმერთი ადამიანებს. ითმენს რომ მე შენ გაგაჩინე და ადამიანები ბოროტად ღვთის განსარისხებლად ერთობიან, მუცელ ღმერთობას მიყვებიან, 1000 გვარ სიამეს, თითქოს არც ავტორი არ ყავს მის მოვლენებას და არც პასუხის გამცემი ბოლოში. თუმცა სული შინაგანად ბრავლად ახსენებს, სინდისის ზარები რეკავს ადამიანში, გამოფხიზლდი, გონს მოდი, აზრზე მოდი, ნუ წახვალ მართულებით და უფალი ამ სინდისის ხმით აგონებს, მაგრამ ადამიანებს არ უნდათ რომ ყური ოდნავ ათხოვონ ამ ხმას და სულ გრძელობით ატარაო ღმერთმა. და ბოლოს დასაღუპავად გამზადდნენ ისინი, დასაღუპავად გამზადებული რისხვის ჭურჭლებია. რატომ გადმოვიდა ღმერთის რისხვა ამ ადამიანებზე? რატომ მოხდა, როცა მათ ასეთი რაღაცები შეემთხვათ და ეშმაკმა თავისი ბოროტი გეგმები განახორციელა მათზე? მიზეზი არის მხოლოდ ერთი, რომ ისინი ღვთისაგან რომელთა მე-11-26 მუხლი ხშირად ვახსენებთ ჩვენ, ყველაფერი მისაგან, მის მიერ არის მოცემული ჩვენი სულიც, გულიც, ჩვენი პიროვნებაც, ჩვენი გარეგნობაც, ჩვენი ნიჭიერებაც, ყველაფერი მისაგან არის, არაფერი არ არის, რაც მის გარეშე შეიქმნა. არა მარტო ჩვენს შინაგან სამყაროში, გარეგნულ სამყაროში და იქ, სადაც ჩვენ მოძრავთ, ესეც ყველაფერი მისაგან, მის მიერ არის, მაგრამ ადამიანები აღარ არიან მის მიმართ, მის სადიდებლად, მისი ნების შესასრულებლად. და რა კი ადამიანები ამ ყველაფერს განდგომილნი მიდიან ამ მიმართულებით ისინი ღვთის რისხვას იხვეჭენ და ეძებენ საკუთარი თავის მიმართ და სრულდება მათზე ეს ბოლოში, იმიტომ რომ მათ უკვე ყველა თავიანთ ზღვარს გადააბიჯეს და არავის და არაფერს აღარ მოусმინეს და დასასრული მათი არის სავალალო. ამიტომ ჩემო ძვირფასებო, ჩვენი არჩევანი გაკეთებულია, მე პირადად გავაკეთე არჩევანი, რომ სანამ ხორცში ცხოვრების დღეები გვაქვს და დღეს მინდა აი ამას შევეხო, რომ ჩვენ ხორცში ცხოვრების დღეებს გვირქმევს ბიბლია და გვეუბნება, რომ ჩვენ არ ვართ მარადიულად, ჩვენ არც ესე ცხოვრებისთვის არ ვართ დაბადებულნი. ბიბლია სამ სიტყვას იყენებს და სამივე სიტყვა მინდა რომ გვესმოდეს და ვიცოდეთ. ეს არის 1 პეტრეს წერილში მე-4 თავის პირველ მეორე მუხლებს დავიკითხავთ და მეორე მუხლში არის პასუხი ერთ-ერთი თუ რა არის ჩვენი ცხოვრება დედამიწაზე. რა კი ქრისტე ჩვენთვის ტანჯული იქნა და ხორციელად, თქვენ საღიჭურეთო იგივე აზრით, ვინაიდან ხორციელად ტანჯულმა შეწყვიტა ცოდვის ჩადენა. და მეორე მუხლი, რათა ხორცში დარჩენილი დრო ჩვენ მუდმივად არ ვიქნებით ამ სხეულში, ამ სკაფანდრში, ჩვენ გვაქვს ხორცში დარჩენილი დრო. რა უნდა გავაკეთოთო ხორცში დარჩენილ დროს? იცხოვრეთო არა ადამიანური გულის თქმებით, არამედ ღმერთის ნებით. აი ეს მუხლი განსაზღვრავს ადამიანური გულის თქმებია, რომ ადამიანები რაულად დაწყობენ გულის თქმებში ისმის ეშმაკის საცდურები. მე ასე ავიშენებ, ისე გავაკეთებ, იქ მოვიწყობ, იქ დავისვენებ, მოხუცებულობას აქ გავატარებ, ესე იქნება, ისე იქნება. ჭამე სულ იმხიარულე სულო ჩემო, როგორც იგავში ქრისტე მოიყვანა, მაგალითად თქვა რომ ასე ფიქრობდა ის დიდარი, რომ ჭამე და იმხიარულე სულო ჩემო, რაულად გაქვს შენ სიკეთე, ბანკში ანგარიშები გიდევს, დააგერ სახლები, დაჩები. და ღმერთმა უთხრა, ამაღამ სულს მოგთხოვენ. რაზე ფიქრობ? ეს ყველაფერი ვის დარჩება? ამიტომ ხორცში დარჩენილი დრო. ჩვენ არ ვიცით ვის რამდენი დრო გვაქვს ხორცში. ხორცში ღმერთმა ინდომა, როგორც დავითი 138 ფსალმოში ამბობს, რომ შენ გამომძერწევ და გამოძერწე ჩემი ძვლები დედის მუცელში.
არათუ ჩვენი პიროვნება, ჩვენი სხეულის ძვლებით და სისხლით და ხორცით და ყველა მისი აგებულება ღმერთმა შექმნა და დედის მუცელში ჩვენ ხორცშესხმა მოგცა და ჩვენი პიროვნებები შემოიყვანა ამ სამყაროში. ამიტომ ხორცში დარჩენილი დრო. მან იცის ეს დრო და მას უნდა რომ ჩვენ დიდხანს ვიცოცხლოთ და ის გეგმები ვაკეთოთ, ვიცხოვროთ არაადამიანური გულის თქმებით. რომ ჩვენ გავერთოთ, ლაღად ვიყოთ და საერთოდ არც კი ვფიქრობდეთ, ჩემ მომავლინებელს რა უნდა და რა განსაზღვრა, რა გეგმა ქონდა, უნდა მე ვიცხოვრებ ჩემი საკუთარი გულის ზრახვებით, ჩემი შინაგანი ლტოლვით რაღაცების მიმართ. ამას ქვია ადამიანური გულის თქმები. შეიძლება ეს არ იყოს მრუშობა, ქურდობა, ადამიანური გულის თქმა, საკუთარი ინტერესები, საკუთარი ოცნებები, რომლებსაც ეშმაკი სახავს ხშირად, რომ მე ასე უნდა გავერთო, იცი რა კარგი დრო გავატარეთ. ბიბლია ამბობს, რომ კარგი დრო გაატარეს ადამიანებმა და დაკარგეს, ამის გამო პასუხს აგებს ყველა. კარგი დრო კი არ უნდა გავატაროთ, კარგი დრო ღმერთს უნდა მიუძღვნათ. კარგი დრო არის, როცა ახალგაზრდები ვართ, როცა ჯანმრთელები ვართ, ეს კარგი დრო, სანამ ახალგაზრდა ვიყავი, კარგი დრო გავატარე. ჩვენ კარგი დრო გულის თქმებში და სიამოვნებასა და რაღაცაში არ უნდა გავატაროთ, იმიტომ რომ ყველა სიამოვნება, რომელსაც ჩვენ ამ ქვეყნიერების გულის თქმები გვეუბნება, ხვალე არანაირ აღთქმას არ გვაძლევს, რომ ჩვენ გაკითხვის დღეს ოდნავ დაგვეხმარები არამეში. ამიტომ იცხოვრეთ არა ადამიანური გულის თქმებით, არა რაღაცა გართობისა და სიამოვნებასაც, არამედ ღმერთის ნებით. პეტრე მოციქულს იცხოვრეთ ღმერთის ნებით და ჩვენ ღმერთის ნებაზე ბევრი ვილაპარაკეთ, თუ რა აქვს ღმერთის გეგმები და ღმერთის ნება როგორი არის თვითოულ პიროვნებაზე. ყველა პიროვნებას თავისი ნიჭი აქვს, თავის ნიჭში მოწოდება აქვს და განსაზღვრება აქვს და როცა ეძებს ადამიანი, აი ამ დროში ვარ ღმერთო, ეხლა ეს შენ ასეთად შემქმნი, რაში გინდა და როგორ გინდა რომ გავამიყენო და იწყება ღმერთის გეგმების მოძრაობა და მოქმედება და დამოწმება იმისა, რომ კი შენ იქ მოძრაობ და იმას აკეთებ, რაც მე მინდა და ჩვენ დალოცვას ვიღებთ კიდევ ღმერთისგან და ძალების გამხნევებას, რომ კიდევ უფრო მეტად წავიდეთ იმ გზით და იმ მართულებით. სანამ ისე უფალთან მივალთ. მეორე ადგილი ბიბლიაში ჩვენ გვეუბნება, რომ ჩვენ გვაქვს ხიზნობის დრო. ხიზნობის დრო ეს არის, როცა ცოტა ხნით ღმერთმა როგორც ლტოლვილები სხეულში და გვასახლა და გვეუბნება, შენ ლტოლვილი ხარ დედამიწაზე. ეს არ არის შენი სახლი, შენი სახლი მარადიულ სასუფეველშია და ამიტომ ხიზნობის დროს ეძახის ბიბლია. ეს არის 1 პეტრეს 1:17 მუხლი. და თუ მამას უწოდებთ მას, ვინც მიუკერძოებლად დასამართლებს ყველას, საქმეთა მიხედვით, მაშ მოშიშობით გაატარეთო თქვენი ხიზნობის დრო. დედამიწაზე ჩვენ ლტოლვილები ვართ. ცოტა ხნით ვართ და გავლით ვართ. აქ არ არის ჩვენი მარადიული სამყოფელი. ჩვენი პიროვნებები, როგორც თქვი, მარადისობიდან შემოსული, მარადისობისაკენ მიმავალი და მარადისობაში დამკვიდრების გზას ადგას. ამიტომ როგორ გაატარეთო? იცხოვრეთ ღმერთის ნებით, როგორც წავიკითხეთ წეღან და გაატარეთ მოშიშობით, გავატაროთ და გაატარეთ თქვენი ხიზნობის დრო. მეორე, რასაც ბიბლიამს არის ხიზნობა, ეს არის დროებითი დასახლება და მესამე ბიბლია ამბობს, რომ ჩვენ გვაქვს მხოლოდ გასავლელი გზა და არა გაჩერებულები ვართ ერთ ადგილზე. ჩვენ დავიბადეთ პატარები, გავიზარდეთ, ასაკში შევდივართ, მე მოხუცდებით და ისედაც ბიოლოგიურადაც კი ყველაფერი ვკარნახობს, რომ ეს ყველაფერი დროებითი და ჩვენი წინაპრებიც და ყველა წავიდნენ და ასე ყველაზე მუშაობს და მოქმედებს დრო და ეს არის ჩვენთვის გასავლელი გზა და ებრაელთა მე-12 თავში მოციქული პავლე პირველ მუხლში ასეთ რჩევას იძლევა. ამიტომ ჩვენ როცა ირგვლივ ღრუბელი გვყავს მოწმენი, ჩამოვიცილოთ ყოველგვარი ტვირთი. ნუ ავიღებთ უაზრო პასუხისმგებლობის საკუთარ თავზე და წამბორძიკებელი ცოდვები კიდევ, რომლებიც ხელს გვიშლის ამ გზაზე სიაროში და მოთმინებით გავიაროთ ჩვენთვის წინამდებარე სარბიელი. მოთმინებით. უნდა ვითმინოთ უამრავი სირთული არის ამ გზაზე, ამ მიმავალ გზაზე, მაგრამ მოთმინებით უნდა გავიაროთ
ჩვენთვის წინამდებარე ეს დრო ვითმენ, მაგრამ არა გზა გადახვეული, არა უაზროდ მივდივარ, არა მე ნავიცხოვრო ღმერთის ნებით, ღვთის მოშიშობით და მოთმინებით გავდიოდე ამ გზას. ეს არის ჩვენზე დაკისრებული მისია ხორცში ცხოვრების დღეებში. მაგრამ ყველაფერი მთავრდება დროში, როგორც ცოლ-მომბრძენი ეკლესიასტეს წიგნში 27 ჯერ იყენებს სიტყვას მზის ქვეშეთში. მზის ქვეშეთში და ამბობს, რომ მზის ქვეშეთში 27 ჯერვე პასუხობს ერთ სიტყვას. ამაოა ყველაფერი მზის ქვეშეთში. ყველაფერი დროებითია. ყველაფერს აზრი აქვს დაკარგული. ისევე კვდება ბრძენი, როგორც ბრიყვი. ისევე კვდება მდიდარი, როგორც ღარიბი. ყველაფერს აზრი აქვს და როცა სულ 12 თავია და ჩემო ძვირფასებო, კარგი იქნება, რომ ხშირად წაიკითხოთ ხოლმე ეს. ამაოვებაა სოლომობრძენიებს. ყველაფერს აზრი აქვს დაკარგული. აბა რიღავსთვის უნდა იცხოვრო. აბა რა აზრი აქვს ამ ყველაფერს. თუმცა ყველაფერს აზრი აქვს დაკარგული და ყველაფრის მნიშვნელობა უმნიშვნელობაში გადადის, იმიტომ რომ ერთხანს გამოჩნდება სიცოცხლე, მერე კი ქრება და ის რაც იყო ის აღარ იქნება და არაფერი აღარ დარჩება ყველაფერი ამიდან, მაგრამ ის რაც რჩება მარადიულად ეს არის, როცა ადამიანი ღმერთის ნებას ემსახურებოდა, ღმერთის ნებით დადიოდა, ღმერთის გეგმებს ახორცელებდა და დამიწაზე გამოცხადების წიგნი უმნიშვნელოვანესი სიტყვებია და ჩვენ გვანუგეშებს და გვეუბნება, როდესაც ღმერთმა იოანეს უთხრა დაწერე იოანეს სიტყვები და წაიკითხონ რუსთავშიც და მოისმინონ ყველამ, რომ იცოდნენ თუ როგორ ემსახურება ეს ყველაფერი და ხმამაღალი ხმა იყო ზეციდან, იოანე ამბობს. ეს არის მე-14 თავის მე-13 მუხლი გამოცხადების წიგნი. და მოისმინე ხმა ციდა, რომელიც მეუბნებოდა დაწერე იოანე, ნეტარ არიან მიცვალებულნი, რომლებიც ამიერიდან უფალში იხოცებიან. დიახ, უფალში მიიღეს მოწოდება, უფლის გზებით იარეს, უფლის ნებით იცხოვრეს. ნეტარ არიან არა დედამიწაზე მცხოვრები, რომლებიც ღმერთის განზრახვის გადახვევის გზით დადიან და ბოლოს მათ საშინელება ელოდება და დასაღუპავად იმზადებენ თავს, არამედ ნეტარ არიან ვინც ამიერიდან უფალში იხოცებიან. დიახ, ამბობს სული, რამე თუ მოისვენონ თავიანთ შრომათაგან და ყველაფერი ამაოა და ყველაფერი როგორც სოლომობრძენს ყველაფერი ქრება არა, მათი საქმეები მიყვებიან მათ. რისთვის მიყვებიან მათი საქმეები მათ? რათა საზღაური მიიღონ აღდგომის დღეს და განკითხვის დღეს. იცით, ჩვენ ქრისტეს სამსჯავროზე მივდივარ და არა მარადიულ სასამართლოზე. მაგრამ იქაც არის, რათა ყველა მიიღოს საზღაური და ეს საქმეები, რომელსაც ჩვენ დედამიწაზე ხორცში ცხოვრების დღეებში უფლის ნებით ვასრულებდით, ყველაფერს ღმერთი გვპირდება, რომ ექნება საზღაური, მოთმინებასაც ექნება საზღაური, ატანასაც ექნება საზღაური, გამძლეობასაც, იმ ყველაფერს, რასაც როგორც აღარ ვახსენე, რაჯი ბოგა და რაჯი ქრისტაა, ქრისტესა და ღმერთის გულისთვის. უფალმა თქვა, რომ ვინც ჩემი და სახარების გულისათვის რაიმე მოითმინა, იშრომა, იმსახურა, აკეთა ჩემი და სახარების გულისათვის. მარკოს სახარება. თუ ჩვენ დედამიწაზე რაიმე საქმეები გვიკეთებია ქრისტეს და სახარების გულისათვის, ნახეთ აღთქმა, რომელიც ჩვენ გვეკუთვნის, რომ ამაო არ არის ყველაფერი. მარკოზის მეათე თავი 30-31 მუხლები. 29 მუხლიდან. და უთხრა პეტრემ იესოს. და შემდეგ უფალი პასუხობს და უთხრა პასუხად იესომ, ჭეშმარიტად გეუბნები თქვენ, არავინ არის, რომ ჩემი გულისათვის და სახარების გულისათვის მიეტოვებინო სახლი, ან ძმები, ან დები, ან მამა, ან ცოლი, ან შვილები, ან მიწა, რომ ასწილად არ მიიღოს ახლა ამჟამად სახლები და ძმები და დები და შვილები და მინდვრები ამ დევნისას, ამ რთულ დღეებში და მომავალში საუკუნო სიცოცხლე. უფალი გვპირდება, რომ არაფერი არ იქნება წყალში გადაყრილი და ამაო. ყველაფერს აქვს თავისი საზღაური, ყველაფერს აქვს თავისი პასუხი და უფალი გვპირდება ჩვენ მარადიულ საზღაურს, როცა ჩვენ მისი გზით, მისი ნებით და
მისი განზრახვით ვივლით ამ მიწაზე. რა თქმა უნდა, ისე როგორც ორწმუნო, მორწმუნეც გარდაიცვლებიან. მათაც აქვს თავიანთი დასასრული და არ ჩვენი ცხოვრება არ არის ისე რომ ჩვენ არასოდეს არ წავიდეთ ამ ქვეყნიდან. ჩვენი ცხოვრების წლებიც განსაზღვრულია, მაგრამ სხვადასხვაგვარი არის როგორც ჩვენი ცხოვრების წესი დედამიწაზე, ისე მიმავალი გზა თუ რა მიმართულებით წავა ვინ. მინდა რამოდენიმე ადგილები ვნახოთ ჩვენ. თუ რას ამბობს წერილი დედამიწაზე ხორცში ცხოვრების დღეებში გარდაცვალებისას უმნიშვნელოვანესია ვიცოდეთ რა ხდება და ვის თავს რა ხდება. ქრისტემ მოიყვანა მაგალითი იოანეს წერილში და მან გვასწავლა და კაცრად დაგვიტოვა ეს სიტყვა, რომ ჩვენ გვესმოდეს და ვიცოდეთ რომ ჩვენ ვართ ბოროტის სულების როგორც ცაცდურის ქვეშ დედამიწაზე ისე მარადიული დაღუპვისათვის გვაქვს 1000 გვარი გამოწვევა და საცდური. იოანეს მეათე თავში ქრისტემ თქვა 27-28 მუხლებში. ჩემი ცხვრები, ჩემ ხმას ისმენენ და ისინი მე მომყვებიან. მე ვიცნობ მათ და ისინი მე მომყვებიან. 22 მუხლი. მე მათ საუკუნო სიცოცხლეს ვაძლევ და არ დაიღუპებიან. საუკუნოდ და ჩემი ხელიდან ვერავინ წაგლეჯს. აღთქმა, რომ რაკი ჩვენ უფლის კუთვნილება ვართ და უფალში მარადიული განზრახვით ღმერთის შვილობა და მემკვიდრეობა მივიღეთ და ქრისტე უფლად და მწყემსად ვაღიარეთ, მან თქვა რომ არსებობს დაღუპვა და წაგლეჯვა, რომელსაც ეშმაკი და ბოროტის სულები ცდილობენ გარდაცვალების დღეს, მაგრამ ჩემი ხელიდან მათ ვერავინ ვერ წაგლეჯს. ვერავინ. ვიზე აქ ლაპარაკი. დასაწყისში უფალი ამბობს, ჩემი ცხვრები, ჩემ ხმას რო ისმენენ და ჩემს ნებას რო ემსახურებიან, ამათზე ვლაპარაკობ, მე უფალი ამბობს. მე მათ საუკუნო სიცოცხლეს ვაძლევ და ის ბოროტი გეგმები რომ ეშმაკს უნდა პიროვნება წაგლიჯოს, დაღუპოს და მრავალი ბოროტი თავისი გეგმა განახორციელოს მარადიული დაღუპვით, ვერ განხორციელდება და ვერ მოხდება. იმიტომ რომ ისინი ჩემები არიან, მე მომყვებიან, ჩემს ნებას ასრულებენ და მათ არაფერი საშიშროება და ბოროტი განზრახვა არ ემუქრებათ. შევხედოთ მოდით ლუკას მე-16 თავში 19 მუხლიდან ჩვენ ხედავთ დიდარზე და ლაზარეზე ქრისტემ მოიყვანა მაგალითი თუ როგორ ცხოვრობდნენ ორი ადამიანი დედამიწაზე და რა მოხდა მათი გარდაცვალებისას. ერთი კაცი იყო მდიდარი, ზოწეულსა და ბისონს იცვავდა, ყოველდღე ბრწყინვალედ ნადიმობდა, ან ეს სიმდიდრე ვინ შექმნა, ან მე ვინ შევქმნა, აი ეს ყველაფერი როგორ არის, ის თავისთვის სიამოვნებას იყო მიცემული და არაფერს არ ფიქრობდა. და თავისთვის თუ იყო გაჭირებულებიც, მოწყალება გასაღები, მას არ ქონდა ეს პასუხისმგებლობა საფიქრად. და წავიკითხავ მთელ აი ამ ქრისტეს ნაამბობსა და გადმოცემულს. ასევე იყო ერთი გლახაკი სახელად ლაზარე, რომელიც მის ჭიშკართან იწვა წყლულებით დაფარულია. და სურდა მდიდრის სუფრიდან გადმოცემული ნამცეცებით გაძღომა. და იმდენად იყო ეს სხეულში დაჩაგრული და მისი მდგომარეობა ძალიან ცუდ სიტუაციაში, ძაღლები მოდიოდნენ, წყლულებს ვლოკავდნენ მას. მოკვდა ეს გლახაკი და ნახეთ, გარდაიცვალა. წავიდა ამ ქვეყნიდან ეს გლახაკი და მას დახვდნენ ანგელოზები. და ანგელოზებმა წაიყვანეს აბრაამის წიაღში. დიდარიც მოკვდა და დაასაფლავეს. მაგრამ აქ არ დამთავრდა ყველაფერი. და ჯოჯოხეთში ტანჯვებში მყოფმა გონს მოვიდა და ვინ დახვდა მას და როგორ მიიყვანეს ჯოჯოხეთში, ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, თუ ანგელოზები დახვდნენ ლაზარეს, ვინ დახვდნენ დიდარს და როგორ მიიყვანეს ის ჯოჯოხეთში, ის თავისი ფეხით რო არ მივიდა იქ და თავისი ნებით ეს ყველამ კარგად ვიცით. და ჩვენ აი ამ მაგალითით შეგვიძლია დავინახოთ, რომ პიროვნება იმდენად გაითიშა და იმდენად დაკარგა აზროვნება, რომ ჯოჯოხეთში მოვიდა გონს და ჯოჯოხეთში ტანჯვებში მყოფმა აღაპყრო თვალი და დაინახა შორიდან აბრაამი და ლაზარეც მის წიაღში. და შესძახა და თქვა, მამაო აბრაამ, შემიწყალე და გამოგზავნე ლაზარე, რომ დაისოლოს თავისი თითის წვერი წყალში და გამიგრილოს ენა, ვინაიდან ვიტანჯები ამ ალში. მაგრამ აბრაამმა უთხრა, შვილო,
გაიხსენე რომ უკვე მიიღე შენ სიცოცხლეში სიკეთე და ასავე ლაზარემ ბოროტი ახლა კი აქ იგი ნუგეშობს შენ კი იტანჯებიო ყოველი ამის გარდა ჩვენსა თქვენ შორის დიდი უფსკრულია გამტკიცებული ისე რომ აქედან თქვენსკენ გადმოსვლის მსურველები ვერ შეძლებენ და ასევე მანდიდან ვერ გადმოვლენ ჩვენთან და შემდეგ ეს პიროვნება მოდის აზრზე ისევ და რა კი მას აღარაფერი ეშველება უკვე ფიქრობს დედამიწაზე ვინც დატოვა მათ როგორ დაეხმაროს მაშინ მან უთხრა რა კი ასია გეხვეწები მამაო გაგზავნე ეგ მამა ჩემის სახლში ლაზარეზე ამბობს ვინაიდან 5 ძმა მყავს რომ მათ დაუმოწმოს რომ არ მოხვდნენ ამ სატანჯველ ადგილას სადაც მე ვარ ახლა უთხრა მას ა ブラ ამმა მათ ყავთ მოსე და წინასწარმეტყველი მათ უსმინონ მან კი უთხრა არა მამაო ა ブラ ამ მე რო იქ ვიყავი არ უსმენდნენ მოსეს და წინასწარმეტყველებს და არც ერთ მქადაგებელს და მსახურს ისინი არ უსმენენ მან კი უთხრა არა მამაო ა ブラ ამ თუ ვინმე მკვდრეთით მივა მაშინ ისინი მოინანიებენ ა ブラ ამმა უთხრა თუ მოსს და წინასწარმეტყველს არ უსმენენ ვინმე მკვდრეთითაც რომ აღსდგეს არ დაუჯერებენ ჩვენ ხედავთ ძალიან ძვირფას მაგალითს აი აქ თუ როგორ ხდება გარდაცვალება ქრისტეს აღწერილ სურათში რომ წარმოსახვა სწორად ჩამოვიყალიბოთ რომ ხდება გარდაცვალება ვიღაცა ანგელოზები ელოდებიან რომ ემსახურონ მას და მიიყვანონ ა ブラ ამის წიაღში და დღეს ჩვენ უკვე უფალთან დავბინავდეთ მაგრამ ვიღაცებისათვის სამწუხარო მოლოდინია სადაც ბოროტის სულები ეშმაკისაგან ცდუნების ქვეშ მოქცეული ადამიანები მიექანებიან ჯოჯოხეთისაკენ და დასაღუპავად და ისინი ტანჯვაში მყოფნი ბევრი ამს არაფერი არ ახსოვთ იქ არაფერი არ იციან ა ブラ ამს კარგად იცნობდა ა ブラ ამს და შეხედა და იცნო ა ブラ ამი ლაზარეც იცნო დაინახა იქ და სხვაებიც დაინახა თავის მდგომარეობასაც ხედავდა ირგვლივ მყოფებსაც და რომ არ თავისი ძმებიც ახსოვდა გაიხსენე ეუბნება მეხსიერებაც ჰქონდა და ა ブラ ამი გაიხსენე რომ შენ ცხოვრებაში მიიღე სიკეთე და ლაზარემ ბოროტი მას მეხსიერების პრობლემა არ ქონდა რომ ვერაფერი ვერ ის გაიხსენა რომ 5 ძმა ღვთისნების საწინააღმდეგოდ მოძრაობდა როგორც დღეს ჩვენს გარშემო უამრავ ადამიანს ხედავთ რომ ღმერთის ნება არ აინტერესებს და აი აქ ჩვენ ქრისტე გვეუბნება რომ თუ მსახურებს რომლებიც უფლეს სიტყვას ქადაგებენ და ღმერთის ნებას აუწყებენ მათ არ უსმენენ ვინმე მკვდრეთითაც რომ აღდგეს ეს არ მისცემს იმათ საშუალებას რომ შემოbrunდნენ თავიანთი გზებიდან და უფლისაკენ წავიდნენ ამიტომ ჩემო ძვირფასებო იქ ქადაგეთ სახარება ხალხს შეგიძლიათ როგორც პავლე მოციქულმა ვისაც შიში და ვისაც ბაჟი ვისაც შიში ნიშნავს რომ მართლა საშიშ გზას რო ადგას ადამიანი და უხთო მიმართულებით მიდის მას უნდა ეუწყოს ჯოჯოხეთზე მას უნდა კონდეს გაფრთხილება რომ ამ გზით მიმავალი ის ეშმაკის და ბოროტის სულების ხელში აღმოჩნდება და ქრისტეს ხელიდან წაგლეჯილი იქნება ქრისტემ ყველაზე არ თქვა ჩემი ხელიდან ვერავის ვერ წაგლეჯენ მან თქვა ჩემი ცხვრები ჩემ ხმას რო ისმენენ ვინც მე მომყვება მე მათ საუკუნეს სახლს და მათ ვერ წაგლეჯს ბოროტის სული ჩემი ხელიდან მაგრამ ყველაზე არ თქვა მან ვისაც უფლის ნება არ აინტერესებს ვისაც უფლის ხმა არ ესმის ვისაც უფლის გეგმები ცხოვრება არ უნდა დედამიწაზე რა თქმა უნდა ეშმაკი აქვე წემსავს და აქვე ურევს თავგზას ადამიანებს და შემდეგ დასაღუპავად მიყავს ჩვენ ვალდებლება გვაკისრია არ შეარბილოთ სახარების სიტყვა და აუცილებლად უთხარით ილოცეთ ადამიანებსაც რომ გაეხსნათ ყური გული და გონება მეორე კორინთელთა 4:4-ში მოციქული პავლემს წუთისოფლის ღმერთმა დაუბრმავა გონება ადამიანებს რომ არ ბრწყინავდეს სახარების შუქი მათთვის და ეშმაკი მუშაობს ადამიანების წარმოსახვებზე და ამ გეგმზე რომ მათთვის სახარება იყოს შორს მდგარი და ადამიანებმა არ მოინანიონ ჩვენი პასუხისგებლობა ლოცულობდეთ ჩვენს ირგვლივ მყოფ ადამიანებზე ვაკურთხებდეთ მათ და ვამბობთ რომ შეურიგდნენ ღმერთს და მოექცნენ უფლისაკენ დალოცეთ ოჯახის წევრები აკურთხეთ და უთხრეთ რომ არ მოხდეთ იმ სატანჯველ ადგილზე ნუ წახვალთ მაგ მიმართულებით ეს არ არის ის გზა სადაც ანგელოზები დაგვხვდებიან და ქრისტეს ხელიდან ვერავინ ვერ წაგლეჯს მაგრამ ეს არის გზა რომელსაც მათი სულიც მოწმობს და ჩვენი ქადაგებაც დაამოწმებს რომ ეს არის ის გზა რომელსაც შეიძლება ადამიანი წაიყვანოს დასაღუპავად და ბოროტი მიმართულებით ერთი ადგილის აღთქმა ახლა უკვე მინდა მორწმუნეებზე ვილაპარაკო ჩვენ რომლებიც მაინც გარდავიცვლები და სხეულში დასრულდება ჩვენი ცხოვრების წლები ჩვენ უამრავი აღთქმა გვაქვს ხორცში ცხოვრების დღეებშივე ჩვენ სულში არის მოწმობა
პირველ იოანეს 5:10-ში წერია, რომ ღმერთის ძეს მორწმუნეს თავის თავში აქვს მოწმობა, რომ სწორად მიდიხარ, მიყვები იმ გზას, რომელიც ქრისტემ გავყვალა და ჩვენ გვაქვს დამოწმება შინაგანად, რომ ვერც ქრისტეს ხელიდან ვერავინ ვერ წაგულებს. ანგელოზები, რომელიც იოანეს გამოეცხადა გამოცხადების წიგნში და იოანემ თქვა, თაყვანი უნდა მეცა, ანგელოზს მითხრა, ნუ გააკეთებ იოანე ამას, ნუ გააკეთებ. ჩვენ თქვენი მსახურები ვართ. შენი და შენი მსგავსი ძმებისა. ნახეთ, მინდა წავიკითხო. მე იოანემ გამოცხადების 22 თავის მერვე მეცხრე მუხლები. მე იოანემ მოვისმინე და ვიხილე ეს, რომ მოვისმინე და ვიხილე, დავემხე იმ ანგელოზის ფეხებთან, რომელმაც მაჩვენა ყოველივე ეს, რათა თაყვანი მეცა და მითხრა, ნუ გააკეთებ ამას, ვინაიდან მე შენი თანამსახური ვარ და შენი წინასწარმეტყველი და ქრისტეს მიმდევარი ძმებისა და იმათი ვინც იცავს ამ წიგნის სიტყვას, ღმერთს ეცი თაყვანი. ანგელოზმა უთხრა, ჩვენ თქვენი მსახურები ვართ. ისე როგორც ლაზარეს შეხვდით და ანგელოზმა წაიყვანეს აბრაამის წიაღში, ნუ მცემე თაყვანს, ანგელოზმა უთხრა, ღმერთს ეცი თაყვანი, მაგრამ ჩვენ თქვენი მსახურები ვართ. ღმერთმა გამოგზავნა, თქვენ გემსახურებთ, რომ თქვენის ვინც ამ გზით, ამ ვიწრო ბილიკით მიაბიჯებთ, როგორც თქვი, ღმერთის ნებით არ ვიცხოვრობთ ჩვენ ამ ადამიანურ გულისკმით, არამედ ღმერთის ნებით, ღვთის მოშიშობით გავატარებთ ჩვენთვის წინამდებარე სარბიელს და ვივლით აი ამ მიმართულებით, მაშინ ჩვენთვის არსებობს კიდევ ერთი აღთქმა, რომელიც ქრისტემ უთხრა მის მიმდევრებს. და ეს ჩვენ მტკიცე საფუძველს გვიდებს. იოანეს სახარებაში იესო ქრისტემ ორჯერ დამოწმებით თქვა შემდეგი სიტყვები. იოანეს სახარების მერვე თავის 51-52 მუხლები. ჭეშმარიტად გეუბნები თქვენ, ვინ ჩემს სიტყვას იცავს, იგი არ იხილავს სიკვდილს უკუნისამდე. იუდეელებმა უთხრეს, ახლა გავიგეთ, რომ ეშმაკი ყოფილა შენში. აბრაამი და წინასწარმეტყველი დაიხოცნენ, შენ კი ამბობ, ვინ ჩემს სიტყვას იცავს, არ იგემებს სიკვდილს უკუნისამდეო. იესო ქრისტეს აქ არ უთქვავს, რომ ჩემი მორწმუნენი არ გარდაიცვლებიან, ან არ იგემებენ სიკვდილს, რასაც გარდაცვალება ქვია. ქრისტემ თქვა აქ 51 მუხლში, სულ სხვა რამ, მათ 52 მუხლში გაიგეს გაგების პრობლემა ჰქონდათ ქრისტესთან. ქრისტემ თქვა, რომ ჩემი მორწმუნე, ვინ ჩემს სიტყვას იცავს და ჩემი ნებით ცხოვრობს, არ იხილავს სიკვდილს უკუნისამდე. ქრისტემ იცოდა, რასაც ამბობდა. არ იხილავს სიკვდილს უკუნისამდე. ვიზეა ლაპარაკი? არის სიკვდილის სული, რომელიც ეშმაკის მსახურია. გამოცხადების წიგნში შემდეგ ჩვენ ხედავთ უკვე იოანე წერს, რომ მე დავინახე ის სული, რომელზეც ქრისტე ლაპარაკობდა, რომ არ იხილავს ჩემი მორწმუნე, ჩემი ხელიდან სიკვდილის სული ვერ წაგლეჭს ადამიანს, იმიტომ რომ ის ჩემია და ჩემი ცხვარია და ჩემი მსახურია. იოანეს მე-6 თავის მე-9 მუხლი. პროცედურად მერვე მუხლი. შევხედე და აი მკრთალი მწვანე ცხენი და მასზე მჯდომარე სული, რომლის სახელია სიკვდილი და ჯოჯოხეთი მოჰყვებოდა მას უკან და მათ მიცემული ჰქონდათ ძალაუფლება დედამიწის მეოთხედ ნაწილზე, რათა დაეხოცათ მახვილი და შიმშილით, ჭირით და დედამიწის მხეცებით. აქ იოანე აღწერს, რომ დავინახეო მწვანე მკრთალი ცხენი და ზედ მჯდომარე, ზედ იჯდა სული და მოდის ცხენი და რომ შევხედე და მისი სახელი იყო სიკვდილი. ქრისტემ თქვა, ჩემო ძვირფასებმა მინდა ყველას გითხრათ და გაგამხნევთ. ჩვენ არ ვიცით ვინ რა დროს და როგორ, მაგრამ მისი სიტყვა და მისი აღთქმა არის ოდაამინე. ჩემი მორწმუნე და ვინ ჩემს სიტყვას იცავს, არ იხილავს სიკვდილს უკუნისამდე. ჩვენ ისე გარდავიცვლებით, რომ სიკვდილის სულის არსებობა ვიცით რომ ის არსებობს. ის უამრავ ადამიანს ღუპავს, მაგრამ ქრისტემ თქვა, ჩემ მორწმუნეს კი არ შეეშინდება გარდაცვალების დღეს, რომ ეხლა ეშმაკები არ დახვდნენ, ბოროტმა სულებმა არ დაღუპონ ისინი. ანგელოზები 90 ფსალმოში, რომელზეც ჩვენთვის ნუგეშად არის დაწერილი, თავის ანგელოზებს უბრძანა შენზე, რომ დაგიცვან ყველა შენს გზაზე. ისე როგორც ლაზარეს დახვდნენ ანგელოზები, ისე როგორც ქრისტემ თქვა, ჩემი ხელიდან მათ ვერავინ ვერ წაგლეჭს, ისე უფალმა აღთქმა დაგვიდო. ჭეშმარიტად გეუბნები თქვენ, ვინ ჩემს სიტყვას იცავს
იგი არ იხილავს სიკვდილს უკუნისამდე. უფალი იმასაც კი არ დაუშვებს, რომ ჩვენ ვნახოთ ის და ოდნავ შიში შემოიტანოს ჩვენში. მან თქვა, რომ მე გეუბნევით, რომ ჩემი ვინც მე მომყვება, ის სიკვდილის სულსაც კი არ ნახავს, არამც თუ ეშმაკს რაიმე ძალაუფლება შეიძლება კონდეს მასზე. ებრაელთა წერილში კიდევ არის ნათქვამი აი ამ სიკვდილის სულზე, რომელიც იესო ქრისტემ ძალაუფლება გამოაცალა და დააკარგინა და ჩვენ მოგცა ძალაუფლება მასზე. ებრაელთა მეორე თავი, მე-14-15 მუხლები. რამდენადაც ბავშვები სისხლი და ხორცი ზიარნი არიან, მანაც მიიღო იგივე. იესო ქრისტემ სხეულით შეიმოსა და ჩამოვიდა დედამიწაზე. რათა სიკვდილით გააქაროს, ვისაც სიკვდილის ძლიერება აქვს, ესე იგი ეშმაკი. და გაანთავისუფლოსო ისინი, ვინ ისინი, ყველა ადამიანი, ყველა მორწმუნე უნდა განთავისუფლოს, რომლებიც სიკვდილის შიშით მთელი სიცოცხლე მონობაში იყვნენ. სიკვდილი აშინებს ადამიანებს. ეს ბოროტი სულია. ეს არის ჯოჯოხეთთან თანამშრომელი სული და მათ სახელები ქვიათ ბოროტსულებს. სიკვდილის სული, ის ცხენზე იჯდა, მწვანე მკრთალ ცხენზე და მოდიოდა და რო შევხედო მოდის იოანემ თქვა მის სახელი. ყველას აქვს სახელი, მაგრამ ამ სულს ერქვა სიკვდილის სული. და აქ იესო ქრისტე მოვიდა იმისათვის, რომ დაენგრია ეშმაკის საქმეები, იმისათვის გამოჩნდა ძეღმერთისა, წერილი ამბობს. იოანე ამბობს, რომ იმისათვის გამოჩნდა ძეღმერთისა, რომ დაენგრია ეშმაკის საქმეები. ქრისტე იმიტომ მოვიდა, რომ დაანგრიოს ეშმაკის ყველა ბოროტი გეგმა, რომელიც ჰქონდა ადამიანების შესაშინებლად. ეს არის 1 იოანეს მე-3 თავის მე-2 მუხლი. ვინ ცოდვას ჩადის, იგი ეშმაკისაგან არა, რამე თუ თავდაპირველად ეშმაკმა შეცოდა, ამისათვის გამოჩნდა ძეღმერთსა, რომ დაენგრია ეშმაკის საქმეები. ერთ-ერთი საქმე იყო, რომ ადამიანებს შიშისა და მონობის ქვეშ ამყოფებდა, რომ გარდავიცვლები რა იქნება და მორწმუნეებშიც კი ეშმაკი ცდილობდა, რომ ქრისტე კი ვერ დაგიცავ თავისი ძლიერი მარჯვენით და ის მე მაინც მოვალ და თქვენ ცხოვრებაში ასე გავაკეთებ და ის ადამიანებს შიში ჰქონდათ გარდაცვალებისას, მაგრამ ქრისტემ თქვა, ჩემი მორწმუნე სიკვდილს არ იხილავს. მე არ დაუშვებ, რომ სიკვდილის სული ახლო-მახლოს დადიოდეს მასთან და მიეკაროს კიდევაც. და უნდა გაანთავისუფლოსო ისინი, რომლებიც სიკვდილის შიშით მთელი სიცოცხლე მონობაში იყვნენ. ჩვენ ერთ დროს გქონდა შიში იმისა, რომ უპატრონოდ ვიყავით და რომ რა მოხდებოდა რაღაცა და იმ ქვეყანას წასულები ვინ მოგვაქცევდა ყურადღებას და რა იქნებოდა, მაგრამ ჩვენ აღარ ვართ შიშის ქვეშ, ჩვენ აღარ ვართ მონობის ქვეშ. მინაიდან შიში არის მონობა, ჩვენ კი არ მიგვიღია მონობის სული. წერილი ამბობს, ჩვენ არ მივიღეთ მონობის სული, რომ კვლავ შიში ვიყოთ. ეს არის ტიმოთეს წერილში მოციქული პავლე ეუბნება, გაიხსენეთო ჩემო ძვირფასებო, რომ ჩვენ არ მიგვიღია მონობის სული და შიშის სული. ნახეთ, მეორე ტიმოთეს მეორე თავის მე-7 მუხლი. ვინაიდან ღმერთმა ჩვენ მოგცა არა სიმხდალის და შიშის სული, არამედ ძალის, სიყვარულისა და თავშეკავების სული. და ჩვენ ღმერთმა მოგცა შვილობის სული. ჩვენ არა გვაქვს სიმხდალის, შიშის, მონობის სული, არამედ ძალის სული გვაქვს. ძალაა ჩვენში. იმ აღთქმების რწმენაში არის ჩვენი ძალა, რომელიც უფლისაგან გვაქვს და უფალი ამტკიცებს ჩვენს მდგომარეობას. კიდევ მინდა წავიკითხო 1 პეტრეს მეორე თავის 25 მუხლი. რამე თუ ცხოვრებივით იყავით გზააბნეულნი და ახლა დაუბრუნდით ომ წყემსა თქვენი სულების დამცველს. ქრისტეა ჩვენი დაცვა დედამიწაზეც და ქრისტეა ჩვენი გარანტია მარადისობაში გარდაცვალებისას. მე დღეს მინდა ამ მომენტით და ამ აზრით დასასრულისკენ წავიდე და ორი ადგილი ვნახოთ ბიბლიაში სანუგეშოთ კიდევ და შემდეგ გავაგრძელებთ შემდეგ კვირაში ამ თემას, რადგან მრავალია სათქმელი და სალაპარაკო თუ როგორ ნუგეშიანად და იმედიანად შეიძლება ვიყვეთ ამ ხორცში ცხოვრების დღეებში და დედამიწაზე. ფილიპელთა წერილში მოციქული პავლე უკვე მორწმუნეთათვის არის ყველა ეს აღთქმა და ეს ნუგეში ისე როგორც სიკვდილის სულს არ ვნახავთ, უფლის ხელიდან ვერავინ წაგვლა, უფალმა გაგვანთავისუფლა, ვინც სიკვდილის შიშით და ეშმაკის ზარებით გული მიგვდიოდა, ჩვენ არ გვეშინია, ჩვენ შვილობის სული გვაქვს, ჩვენ ძალის სული გვაქვს, ძალაა ჩვენში და ჩვენ იქით შეგვიძლია ძალაუფლება გქონდეს ეშმაკზე და ვდევნიდეთ მას,
იმიტომ რომ ქრისტემ თქვა მე გაძლევ თქვენ ძალაუფლებას გველებზე და მორიელებზე ბოროტ ძალებზე დემონურ სულებზე და თქვენ არაფერი არ გევნებათ და ვიცით ყველამ ეს აღთქმა რომ ეშმაკს ეშინია ქრისტიანების განსაკუთრებულად მინდა ყველას გითხრათ ეშმაკი და მისი გეგმები იმსხვრევა მგალობელი ქრისტიანისგან, მლოცველი ქრისტიანისგან, ქადაგებელი ქრისტიანისგან, რომლებიც ავრცელებენ ღმერთის სიტყვას და ღმერთის ნებას, იქით ანგრევენ ისინი, როგორც ღმერთის მეომრები, ეშმაკის წინააღმდეგ ღმერთის ჭურჭლები, გამოყენებული ანგრევენ ღმერთის ხელში გამოყენებული ჭურჭლები, ეშმაკის გეგმებს და ჩვენ შეგვიძლია თქვათ, რომ მას აქვს შიში ჩვენი. თუ როგორ მოუძლიერდებით და რწმენაში გამტკიცდებით, რომ იაკობის 4:7 ამბობს, რომ წინაღუდექით რა ეშმაკს, როცა ემორჩილებით ღმერთს და ის გაიქცევა თქვენგან. ეშმაკი გარბის არა ღმერთისგან, არა ანგელოზებისგან, იქ წერია, რომ ის გაიქცევა თქვენგან. და რა კარგია, როცა ჩვენ კი არ გვაქვს ბოროტის სულების შიში, ის საერთოდ ვისი ეშინია, ის გარბის მისგან. და ქრისტემ გააკეთა ყველაფერი ეშმაკს ეშინოდეს ჩვენი. ეშმაკს ეშინოდეს შენი. იაკობის კიდევ მეორებ მეოთხე თავის მეშვიდე მუხლე ამბობს რომ წინაღუდექით მას და ემორჩილე ღმერთს წინაღუდექი ეშმაკს და ის გაიქცევა თქვენგან. ორიგინალურ თარგმანში წერია თავქუდმოგლეჯილი გაიქცევა და გაიქცევა ნიშნავს რომ ეშინია შენი ეშინია რა შეგიძლია დამართო მას და მის გეგმებს და მის საქმეებს და რომ ღვთისმოცემული ძალაუფლებით ეშმაკი გარბის ჩვენგან ეს არის ჩვენ დიდი სიხარული და ეს სიხარული ვერ იტევს ხშირად ჩვენში აი ამ განცდას. იგივე ჩვენ ხედავთ ლუკას სახარებაში როგორ უხაროდათ მოციქულებს. როცა ისინი დაბრუნდნენ ეშმაკები როგორ ემორჩილებოდნენ მათ და ნახეთ ამ მუხლებით და ამ აზრით ჩვენ შეგვიძლია დავინახოთ რომ ვისი ეშინია და თუ რატომ არის ეს ასე. ლუკას სახარების მე-10 თავში ჩვენ ხედავთ მოციქულები, წასულები იყვნენ 70 მოწაფე, წავიდნენ და ქრისტეს სახელით შრომობდნენ და მსახურობდნენ. მე-17 მუხლიდან ვკითხულობ, სიხარული დაბრუნდნენ 70 და უთხრეს უფალო შენი სახელით ეშმაკებიც კი გვემორჩილებიან. ჩვენ კი არ ვემორჩილებით და ჩვენ კი არ გვეშინია, ისინი გვემორჩილებიან და ეშინიათ ჩვენი. ქრისტემ უთხრა ნუ გაამაყდებით და ნუ იქნება ისე რომ თქვენ თითქოს თქვენით აკეთებთ ამას. მან უთხრა მე ვიხილე სატანა ელვასავიციდან გადმოვარდნილი. სატანა დაცემული ანგელოზია. სატანა უკვე განადგურებული არის და ღმერთმა დასცა იგი და ეუბნება ნუ გეშინიათ მისი. ნუ გეშინიათ მისი. აი მე გაძლევ თქვენ ძალაუფლებას გველებსა და მორიელებზე, ეს რა თქმა უნდა სიმბოლურად არის ნათქვამი ეშმაკს და მის დემონებზე და დასათრგუნავთ მტრის ყოველი ძალისა. თქვენ არაფერი გევნებათ. მაგრამ ეს ნუ გიხარიათ რომ სულები გემორჩილებიან და ეშმაკს ეშინია თქვენი და თქვენ აღარ გეშინიათ მისი. არამედ ის გიხაროდეთ რომ თქვენი სახელები ჩაიწერათ სათაშინა. რომ თქვენ უკვე სხვისი ზეციური მოქალაქეები ხარ და ზეციური მოქალაქე სხვა ძალაუფლებით არის გარემოცული. ეშმაკმა იცის ჩვენ შესახებ ვინა ვართ. ეშმაკმა იცის როგორი შემოსილები ვართ ღმერთით, რომ ზეციური მოქალაქენი, ზეცის მემკვიდრენი შიშით კი არ არიან ბოროტის სულების მიმართ. ბოროტის სულები არიან შიშით და ფეხქვეშ არის ეშმაკი შემოსრული. რომელთა მე-16 თავის მე-20 მუხლი აღთქმა, რომელიც ღმერთმა დაგვიტოვა და გვითხრა, რომელთა მე-20 თავის მე-16 თავის მე-20 მუხლი ამბობს რომ თქვენთან ღმერთის მადლია და ნახეთ, სად შემოსრავს ღმერთი სატანას. ხოლო შვიდობის ღმერთი მალე თქვენს ფეხქვეშ შემოსრავს სატანას. ჩვენი უფლისესო ქრისტეს მადლი თქვენთანაა. ამინ. შვიდობის ღმერთი კი არ განდევნის სატანას. მას კი არ მისცემს იმის საშუალებას, რომ ჩვენ წინააღმდეგ რაღაცა შიშები არ შემოიტანოს. ჩვენს ფეხქვეშ შემოსრავს სატანას და წერია ღმერთის მადლი თქვენთანაა, მაგრამ აქ ხაზგასასვები და ყურადსაღები თქვენს ფეხქვეშ, თქვენი ხელით დაამარცხებს მას. თქვენ ფეხქვეშ მოაქცევს სატანას და ამიტომ ჩვენ გვაქვს ძალაუფლება ბოროტ სულებზე. ისინი რომლებიც შიშის ზარს თესავდნენ ადამიანებში და გარდაცვალება ჩვენთვის შიშის ზარი არ არის. გარდაცვალება ჩვენთვის სიკვდილის სულთან შეხვედრა და მასთან ჭიდაობის დრო არ არის.
ჩვენ აქედანო შეგვიძლია წინააღმდეგეთ მას და ვდევნოთ ისინი იესო ქრისტეს სახელით და ბოროტისულები ემორჩილებიან და ძალაუფლებას ცნობენ მორწმუნეებისას ქრისტეს სახელს და ქრისტეს სახელის მატარებელ ხალხს შეუძლიათ დევნონ ბოროტისულები ღმერთის მორჩილებიდან და ის გაიქცევაო თქვენგან, რა კი ჩვენი სახელით აღარ დავდივართ და ქრისტეს სახელით მოღვაწეობთ და მოძრაობთ. მე მინდა ორი ადგილი ნახოთ სანუგეშო კიდევ, ეს არის ფილიპელთა წერილში და მეორე კორინთელთა წერილში, რასაც მოციქული პავლემ, თუ ჩვენ ცხოვრებაში დგება ამ ქვეყნიდან ხორცში ცხოვრების დღეების დასასრული, გასვლა ამ სხეულიდან სკაფანდრის დატოვება, მიიქცეოდეს მტვერი მიწად, როგორც წერია ეკლესიასტეს 12:7-ში, მიიქცეოდეს მტვერი მიწად და სული დაუბრუნდება ღმერთს, საიდანაც იქნა აღებული, საიდანაც იქნა გამოსული. ფილიპელთა 1:21-24 მხრებს წავიკითხავ. ვინაიდან ჩემთვის სიცოცხლე ქრისტეა, მე მისთვის ცხოვრობ ამ დედამიწაზე. მე მის ნებას და მის გეგმებს ვემსახურები. სიკვდილი მოგება. გარდაცვალება არ არის ჩაბნელებული კატასტროფა იქით. ყველა მორწმუნისა და ყველა ქრისტიანისათვის. თუ ხორციელად ცხოვრება ნაყოფს შემატებს ჩემს საქმეებს, რასაც გავაკეთებ კიდევ ბევრს ღმერთს, არ ვიცი რა მოვირჩიო. მიზიდავს ორივე, სურს წავიდე და ვიყო ქრისტესთან, რა კი ეს ბევრად უმჯობესია. მაგრამ ხორცში დარჩენა უფრო მეტად თქვენთვის არის საჭირო ძმებო. დაუკვირდით პავლე მოციქულის თქმას, რომ მიზიდავს ორივე. საქმეები მინდა ბევრი ვაკეთო კიდევ ღმერთისთვის საზღაური მივიღო მრავლად კიდევ, მაგრამ სურს რა გადავიდე სიბნელეში, რაც არ ვიცი რა იქნება იქ და ჩაბნელდება ყველაფერი. ილუზია, დედამიწა და მატერიალური სამყარო. რასაც ჩვენ ხშირად ვეჭიდებით, მაგრამ სურს წავიდე და ვიყო ქრისტესთან, რა კი ეს ბევრად უმჯობესია. ჩვენ გარდავიცვლებით, წავალთ, მეც წავალ, ყველა წავალ, მაგრამ ჩვენ წავალთ იქ, სადაც ბევრად უმჯობესია. სად? სურს წავიდე და ვიყო ქრისტესთან. ჩვენ წავალთ იქ, საიდანაც მოვედით და დავბინავდებით უფალთან. და ეს პავლე მოციქულიც აიყენებს სიტყვას ბევრად უმჯობესია, მრავალი ცოდნე ენისა, ბერძნულისა, რომელიც წერდა პავლე მოციქული ამ სიტყვა ბევრად ნიშნავს ამ სიტყვის მრავალ ფეროვნება, რომ იქ განსაკუთრებულად უკეთესია. იქ ბევრად უფრო მნიშვნელოვანია ქრისტესთან ერთად ყოფნა, ვიდრე დედამიწაზე მილიარდები და მილიარდები და სიამოვნება და რაღაცა კურთხევები, რომელიც ხშირად საცდურად გვედება, რომ აი ესეც იქნება, იმასაც ყველაფერი, იცით, ჩვენ არაფერი არ უნდა გვაოცებდეს, არაფერი არ უნდა გვიზიდავდეს, არაფრით არ უნდა ვოცდებოდეთ და არც ერთი საკენკი არ უნდა ჩვენს ყურადღებას ფანტავდეს, რადგან აქ არაფერი სიმდიდრე არ არის დედამიწაზე. ყველაფერი რაც კი არსებობს, წამიერი და დროებითი და შედარება არ არის, იქ ბევრად უმჯობესია. რადგან პავლე მოციქული იყო ატაცებული ზეცაში, მესამე ცაზე, მეორე კორინთელთა მე-12 თავში, პავლე მოციქული პირველ 5 მუხლებში ამბობს, რომ ვიყავი ატაცებული ზეცაში, 60-ში, ვის მედი გამოუთქმულ სიტყვებს და შემდეგ მას არ უნდა ეთქვა თითქოს, მაგრამ წერილში ამბობს, რომ ნახე, მირჩევნია სხეულს განშორდე. რადგან ეს ბევრად უმჯობესია, უფალთან დაუბინავდე, კი არ გავქრები, კი არ დავიღუპები, კი არ ჩაბნელდება, მე უკეთეს ჩემთვის სიცოცხლე ქრისტეა და მისთვის ხო და სიკვდილი მოგება. ბევრ ადამიანს უნდა ბიზნესებში მოიგონ, რაღაცა მოქმედებებში წარმატებას მიაღწიონ. ჩვენთვის გარდაცვალება, ძვირფასება, ეს არ არის კატასტროფა, ეს არ არის ჩაბნელება, ეს არ არის სასწარკვეთილება და უიმედობა. ჩვენთვის მოგება, თუ ეშმაკი გააკეთებს ისე, რომ ბევრ ქრისტიანებს ხოცავენ, სხეული გამოდის მწყობრიდან, სხვა მიზეზები და სხვა საქმიდან გამომდინარე, აქედან გამომდინარე ჩვენ არაფერს არ ვაგებთ. ჩემთვის სიცოცხლე ქრისტეა, სიკვდილი მოგება. სურს წავიდე და ვიყო ქრისტესთან, პავლემ თქვა. შევხედოთ მეორე კორინთელთა წერილს და ამით დავასრულებთ და შემდეგ კვირაში გავაგრძელებთ ჩვენ. მეორე კორინთელთა მე-5 თავში პავლე მოციქული ლაპარაკობს თუ როგორ შეიძლება ადამიანი ხორცში ცხოვრების დღეებში იმედიანად და რწმენით მტკიცედ იყოს. ჯერ წავიკითხავ მე-6 მე-8 მუხლებს და შემდეგ პირველი მუხლის ნაწილიც უნდა ვნახოთ. პავლე მოციქული ამბობს, ამიტომ ყოველთვის არხეინად ვართ,
და ვიცით რომ სანამ დამკვიდრებული ვართ სხეულში და ჩვენი პიროვნებები ამ ხორცში ცხოვრობს, განშორებული ვართ უფლისაგან. და მერვე მხში ამბობს, არ ხეინად ვართ და გვირჩევნია სხეულს გავშორდეთ, გვირჩევნია. ზოგს ურჩევნია, კიდევ ერთი ორი წელი კიდე მაცხოვლა, კიდევ ერთი კიდევ პავლე მოციქული ამბობს, ის ბევრად უმჯობესია. ის რაც ჯერ არ გინახავს, ნუ ფიქრობ რომ არ არსებობს, რაც ნახეთ, ამას ნუ მოვეჭიდებით. არ ხეინად ვართ, შვიდად ვართ, ლაღად ვართ და გვირჩევნია. არ ვიცით როდის ძალით ნუ გავაკეთებთ ამას, რომ პიროვნება მოისრაფოს სიცოცხლე, მაგრამ გვირჩევნია თუ მოხდება ისე რომ გარდაცვალების დღეები და გვიდგა გვირჩევნია სხეულს გავშორდეთ და რა მოხდება? უფალთან დაუბინავდეთ. მე დღეს დაბინავებული არა ვარ. ბევრი იყიდის ერთ ოთახიან, ორ ოთახიან ბინებს, რა ვიცი, სახლს თუ რაღაცას და აი მე დაუბინავდი. იქ დაუბინავდი. აქ და ჩვენი პიროვნებები დაბინავებულები არ არიან. ისინი ხიზნები არიან. ჩვენი პიროვნებები ხორცში დროებით არიან. ჩვენი პიროვნებებს თავისი გასავლელი გზა აქვთ. ჩვენ როცა გავალთ სხეულიდან, უფალთან დაუბინავდებით. უფალთან რო დაუბინავდეს, ბევრად უმჯობესია და გავიხარებთ ყველა ერთად შეგროვილი. ყველა იქ შევგროვდებით, ვინ ცოტა ადრე წავა, ვინ ცოტა გვიან, მაგრამ ჩვენ არ ვარდებით სასწარკვეთილებაში. როდესაც ჩემი ქვისლი გარდაიცვალა, ხალხი მოდის და მათ გონებაში და წარმოსახვაში მე ვხედავ რომ მთლიანად ჩაბნელება, მათთვის წარმოუდგენელია რაღაცის დანახვა და წარმოსახვა იმის იქით რაც მოხდა. ჩემი ქვისლი არ დაგვიგრძელავს, მისი სხეული დაგვგრძელეთ, მაგრამ მისი პიროვნება უფალთან დაბინავდა. ის იესო ქრისტეს რწმენაში იდგა და მის სამსახურში იყო. ასრულებდა როგორც შეეძლო და როგორც ჰქონდა მიცემული ღმერთისთვის საქმეებს და მსახურებას. ემსახურებოდა თავისი მიათედი და შესაწირავი. კეთილი საქმეებით ბევრი ადამიანი იხსენებს მის კეთილ საქმეებს და ჩვენ გვჯერა და ვიცით რომ არ ხეინად ვართ, გვირჩევნია სხეულს განშორდეთ. ხშირად არ ურჩევნიათ ჩვენი ოჯახის წევრებს, ჩვენს მოყვარულ ადამიანებს, რომ ადამიანი დავკარგეთ, მაგრამ ჩვენ თავზე გვაქვს ჩვენი შეხედულება და ფიქრი რომ დასრულდება ყველაფერი და გვირჩევნია სხეულს განშორდეთ. ვაი და უი კი არ არის იქით. ქრისტე გველოდება, უფალთან უნდა დაუბინავდეთ, ჩვენ სახლში უნდა დაუბრუნდეთ. ჩვენი მოქალაქეობა სადაც გვაქვს, იქ მივდივართ უკან. ამიტომ არაფერი კატასტროფა არ ხდება მორწმუნის თავზე. მორწმუნე ცხოვრობს, როგორც თქვი, ქრისტესთვის, უფლის სამსახურში, უფლისნება, ზეცის გეგმას მიყვება და იცის რომ როგორც კი დასრულდება და დამთავრდება ჩემი დრო და ჩემი წლები, მე უფალთან დაუბინავდები. ჩემო ძვირფასებო, წერილი ამს რომ არ ხეინად ვართ. ყველა მორწმუნეს და ყველა მათ ვინც ჩემგან იზიარებს იმ სიტყვას, რასაც მეც ვიზიარებ წერილიდან, კიდევ ერთხელ ხმამაღლა და გაბედულა და თავმოთ მინდა გითხრა. ნუ რასოდეს, ნუ მისცე მე შემაქს ადგილს, რომ წმენა დაგინგრიოს, იმედები გაგიცრუოს, ნუ გეშვერ პოულობდე ვერც წერილში და ვერც ასში რომ რა იქნება, როგორ იქნება. თუ გამოვიდა მწყობრი და ჩვენი სხეული და არა და გამოვა როდისღაც, იმიტომ რომ ის მექანიზმი აწყობილი და რაღაცა მიზეზი გაუხდება მას ყველა ადამიანი და ღმერთი 99 ფსალმუნში, ნახეთ, მოსე ამბობს 99 ფსალმუნში რომ როგორ ხდება ჩვენს თავს და რა ხდება ჩვენს თავს. 99 ფსალმუნი. კითხულობ მეორე და მესამე მუხლებს. ვიდრე მთები წარმოიშვებოდნენ და შეიქმნებოდნენ დედამიწა და სამყარო და უკუნითი უკუნისამდე შენ ახარ ღმერთი, ყველაფერს შენ განაგებ უფალო. დააბრუნებო კაცს, როგორც გაუშვი დედამიწაზე, ვიდრე გაიხსნებოდეს, სანამ ხსნა დაიწყება და ჩვენი სხეულები უკვე დაშლას დაიწყებს, პიროვნებები უკვე დააბრუნე შენ და ეტყვიო, დაბრუნდით ადამიანის ძენო და ჩვენც მივფრინავთო. დაბრუნდით ადამიანის ძენო. ღმერთი დაგვიძახებს და გვეტყვის დაბრუნდით. დაბრუნდი, დაამთავრდა შენი მისია. დაბრუნდი სახლში. და იქ რა კარგი იქნება ქრისტეს აღთქმისა სიტყვის მიხედვით. უფალთან მისვლისას, მრავალი ანგელოზების თანდასრებით. შორიდან როცა უფალი გეძახის და გეუბნა, კარგი კეთილო და ერთგულო მონაო. მცირედში ერთგული იყავი? დედამიწა მცირედი ხანგრძლივი ცხოვრების წლებია. მცირედში მიერთგულე, შემოდი შენი ბატონის სიხარულში. ქრისტეს ვახშამზე ვართ დაპატიჟებული. ქრისტეს და კრავის ქორცში. ჩვენ მის საპატარო ზლოარ და მისი ოჯახი და მისი კამანდა და მისი არმია. ამიტომ ჩვენ ვემზადებით უფალთან შესახვედრად.
და არაფერი საშიში კატასტროფული ჩვენს თავს არ ხდება. ანუ გეშეთ ერთი მეორე ამ სიტყვებით. ნუ იქნება ისე რომ ურწმუნოთა მსგავსად ჩამოუშვათ ჩვენ სახე, ბევრი ისე მირეკავს, მე მორწმუნეებს მინდა გითხრათ, რომ ისე თითქოს და უბედურება ისეთი რამ დატრიალდა, რა თქმა უნდა, არ არის კარგი, როცა ადამიანი არა დროულად მიდის ამ ქვეყნიდან, როცა მისი სხეული უკვე ვეღარ ასრულებს თავის ფუნქციას და გამოდის წყობრიდან და სული გადის სხეულიდან. არ ვიცით ჩვენ მიზეზები ვინ როდის და რანაირად გარდაეცვალა, მაგრამ ერთი რაღაცა ვიცით, რომ ჩვენ სავალალოდ არ გვაქვს საქმე, ჩვენ არ გვაქვს კატასტროფული რაღაცა დაძაბულობა, რომ ეხლა ესე თუ მოხდა, მაშინ ჩემს იქით რა იქნება. მე ამდენი ვილაპარაკე ყველაფერი ამის გარშემო, ჩვენ და ფიქრობდეთ, რომელთა მეორე თავში მეხუთე მეექვსე მუხლოში პავლე მოციქულმა სულიერი ფიქრები, მშვიდობა და სიცოცხლეა. სულიერი ფიქრებია ღმერთის სიტყვის თანახმად ფიქრი. ღმერთის სიტყვის თანახმად აზროვნება, ღმერთის სიტყვის თანახმად გახედვა წარმოსახყოფში. როცა გავიხედები და ვიცი რომ სიკვდილის ანგელოზე ახლოსაც კი ვერ მოარო, დავინახო, ქრისტე თქვა, არ იხილავსო. მეც რომ მოვინდომო, უფალი არ დაუშვებს რომ მოვიდეს ჩემთან ახლოს. რისი გვეშინია, ვისი გვეშინია, როცა მას იქით ეშინია. და ქრისტემ თქვა ის გაიქცევა თქვენგან. იაკობიც ამბობს რომ ის გაიქცევა თქვენგან. მე გაძლევ თქვენ ძალაუფლებას მასზე, რომ შენში აღარ იცხოვრო. შენ უნდა იცხოვრო შვილობის სული, ძალით უნდა იცხოვრო, რომ ხნე და თავამად დააბიჯებდე. მირჩევნია სხეულს გავშ, არ ხეინად ვარ, სხეულს გავშორდე და უფალთან დავბინავდები. მეც გავშორდები სხეულთან და ყველას ვინც ისმენს დღეს ამ ქადაგებას და მომავალში შეიძლება ჩემი არ ყოფნის ხორცში ყოფნის, როცა ხორცში ცხოვრების დღეები დასრულდება. არ დავინახო ის გლოვა, არ დავინახო მარადისობიდან გადმოხედილს ვამბობ რომ რაღაც დავინახავთ ჩვენი გარდაცვალებიდან ვეღარაფერს ვერ ნახავთ, მაგრამ მინდა რომ სხვებმა ერთმანეთს უთხრა, მას არ უნდოდა რომ ჩვენ სასოწარკვეთილებას ჩავცვენილიყავით. ჩვენი რწმენა არ არის ასეთი რომ სასოწარკვეთილებას ჩავარდ, რა წავალთ ყველა და უფალთან დავბინავდე. არ ხეინად ვარ პავლე თქვა, მირჩე მე ხომ მომელი სიმართლის გვირგვინი, რა არის აქ კატასტროფული, რა არის აქ სახიფათო და საშიში. თუმცა ხორცში დარჩენა თქვენთვის არის ძმებო, ჩემო შვილებო, მე მყავს შვილები, შვილები მინდა მყავდეს და თუ ვიცხოვრებთ და ვიქნებით, თუ არ და ჩვენ მარადისობას შევუერთდებით და ყველა ერთად შევგროვდებით, სადაც სვავია იქ ორბებიც მოგროვდებიან. ვკითხულობ კიდევ თესალონიკელთა წერილს, პავლე მოციქულის გამხნევება და ნუგეში. პირველ თესალონიკელთა მეოთხე თავის მე-13-მე-14 მუხლები. რაც შეეხება განსვენებულებს და ძმებო, ვინც გარდაიცვალნენ, არ მინდა დაგტოვოთ უცოდინარნი. რომ არ ინაღვლოთ სხვებივით, ურწმუნოები კი არ ნაღვლობენ რაღაცა იმ თავის წარმოსახვის სიბნელეში, ცუდ უიმედო და სასოწარკვეთილებაში არიან ჩაცვენილი. არ ინაღვლოთ სხვებივით, რომელთაც იმედი არ გააჩნიათ. მე-14 მუხლი, რამე თუ ვინაიდან თუ გვწამს, რომ იესო მოკვდა და აღსდგა, მაშინ ღმერთი იესოს საშუალებით განსვენებულებსაც მოიყვანს მასთან ერთად. სად არიან განსვენებულები? თუ ქრისტემ უნდა მოიყვანოს ისინი, როცა მოვა, მაშინ ისინი ქრისტეს კალთასთან გროვდებიან. ქრისტესთან გროვდებიან. და მან თქვა, განსვენებულებსაც მოიყვანს ქრისტე რომ მოვა მეორედ მოსვლისას და გვწამს რომ თუ ქრისტე მოკვდა და აღსდგა, მაშინ ღმერთი იესოს საშუალებით განსვენებულებსაც მოიყვანს მასთან ერთად. განსვენებულები ქრისტესთან ერთად არიან და ელოდებიან, როცა ყველა ხორცში დარჩენილები, გარდაცვლილები თუ ყველა ერთ ოჯახად შევიკრიბებით და ვიქნებით და გავიხარებთ ღმერთის სახლში და ის ჩვენი სახლი იქნება. ასე განსაზღვრა ღმერთმა თავისი სიდიადის სიმდიდრის მადლით, რომ მას უნდა რომ ჩვენ ერთდროს არა ხალხი უცნობი მისი ოჯახი ვიყოთ და მის სახლში შევიკრიბოთ და ის სახლი არ იყოს ცარიელი და უცხო, მაგრამ ეს იყოს ღმერთის სახლი, ღმერთის მემკვიდრეებით, ღმერთის შვილებით სავსე და ანგელოზები, ქმნილებები სამსახურში ღვთის შვილთან. ეს არის უნეტარესობა, რომელიც უნდა ჩვენ ოცნებებში გვამყოფებდეს იქით, კი აქ მოსაჭიდებელი და ფესვებგასადგმელი არაფერი არ არის. იმიტომ რომ ეს ყველაფერი არაფერია იმ დიდებასთან შედარებით, რომელიც გამოჩნდება ჩვენს მიმართ. რომელთა მერვე თავი მე-18 მუხლი.
ახლანდელი ტანჯვები არაფერი არ არის, ახლანდელი მოთმინება არაფერია იმ დიდებასთან შედარებით, რომელიც გამოვლინდება ჩვენს მიმართ. ჩვენ მოწოდებული ვართ ამ დიდებისკენ და გარდაცვალებით იქნება თუ ატაცებით, მნიშვნელობა არ აქვს ამას. ჩვენ ნუგეშიანად, იმედიანად და მტკიცედვარ. შემდეგში როცა შევხვდებით ჩვენ ბევრს ვილაპარაკებთ კიდევ ამ თემის და ამ საკითხების ირგვლივ, მაგრამ მოდით ვინუგეშოთ თავი, არხეინად ვიყვეთ, მხნედ ვიდგეთ და ვიაროთ იმ მოწოდებაში, რომელშიც ღმერთმა დაგვიძახა და არაფერი საშიში და საფრთხე არ ელოდება ყველა მის მიმდევარს და ყველა ღმერთის შვილს. მე გლოცავთ ჩემო ძვირფასებო, გამხნევებთ უფლით და ვიდგეთ რწმენაში. 1 კორინთელთა 16:13-ში წერია, იდექით რწმენაში, იყავით მტკიცენი და იყავით ვაჟკაცურნი და არა შეურყეველი. მოდით ვიდგეთ ამ რწმენაში და ამ რწმენის ხედვით, ამ რწმენის თვალით ღმერთის სიტყვა დავითი ფსალმუნებში ამბობს 118 ფსალმუნის 105-ში, შენი სიტყვა ლამპარია, შენი სიტყვა გვინათებს და წარმოსახვებს გვიქმნის. როგორ და რანაირად ვიაზროვნოთ და როგორ მოვიქცეთ ამა თუ იმ შემთხვევაში. ჩემი დიდი დალოცვა და უფლის კურთხევის გახსნა თქვენს აზრსა და გონებაში იყოს, რომ ჩვენ ერთი ხედვით, ერთი თვალით, ერთი ბაგით, ერთი რწმენით ვადიდებდეთ უფალს და ვიყოთ მტკიცენი და შეურყეველი ყველაფერ ამაში. დაგლოცავთ უფლის სახელით და უფალი იყოს შემწე სანამ ვართ ამ მიწაზე, დავასრულოთ ჩვენი მისია. იესოს სახელით. ამენ. ამენ.